მშვიდობის საქმიანად ვიწყებთ დილას ტელეპირველზე ბიზნეს მედია საქართველოსთან ერთად. თბილისის იუსტიციის სახლის შენობის სახურავის ნაკლოვანებების კვლევის და პროექტირებისათვის იუსტიციის სახლი 1 მილიონის გამარტივებულ შესყიდვას ითხოვს. იუსტიციის სახლის შენობას დედაქალაქში ექსპლუატაციაში ამ დრომდე ვერ იღებენ. საპარტნიორო ფონდის ინფორმაციით დავით საგანელიძემ ფონდში ჰონკონგსა და იაპონიის საქმიანი წრეების წარმომადგენლები მიიღო. დელეგაციის წევრები ფონდის საინვესტიციო პროექტებით ინტერესდებიან, თუმცა კონკრეტულად რა პროექტებზეა საუბარი, ეს ამჯერადაც უცნობი რჩება. პროგრამაში დანერგე მომავალით ცვლილებები შედის, რომლის თანახმადაც ხეხილის ბაღების კომპონენტის ფარგლებში თანადაფინანსების და ფართობის მოცულობა, ასევე სარწყავი სისტემების მოწყობის კრიტერიუმები განისაზღვრება. საწარმოს შპს საქართველოს მარკაზე, რომლის 51%-იანი მეტწილად სახელმწიფოა გაკოტრებულად გამოცხადდა და რეგისტრაცია გააუქმდა. ორგანიზაცია საქართველოს ალიანსი უსაფრთხო გზებისთვის და სამოქალაქო საზოგადოების განვითარებისა და მოქალაქეების ჩართულობის პროექტის ფარგლებში ჩატარებული კვლევის მიხედვით წერეთლის გამზირზე ჰაერში მტვრის მცირე ზომის ნაწილაკების საშუალო რაოდენობა წლიურ საშუალოზე მაღალი ფიქსირდება. თბილისის მერიის ეკონომიკური სამსახურის ინფორმაციით ინვესტორების მხრიდან დედაქალაქში ინტერესი მაღალია და ადგილობრივი მთავრობა აკეთებს ყველაფერს, რომ ინტერესი შენარჩუნდეს და მეტი ინვესტიცია განხორციელდეს. ანდრია ბასილაი ამბობს, რომ ტურიზმი ძალიან მზარდი მიმართულებაა და ინვესტორების მხრიდანაც ნომერი პირველი ინტერესის სფერო სწორედ ეს სექტორია. კახაკალაძის ინფორმაციით კი მეტროს სადგურების მდგრადობის კვლევა 2019 წლის ბოლოს დასრულდება, რომლის შემდეგაც თბილისის მერის თქმითვე გაკეთდება მეტროს სადგურების რეაბილიტაციის პროექტი და დაიწყება სამუშაოები. TBC სტარტაპ დეკრეტს იწყებს თანამშრომლებისათვის ინოვაციურ პროექტს, რომლის ფარგლებშიც მათი ბიზნეს იდეა რეალობად შეიძლება იქცეს. ამისთვის კი TBC მათ 6-თვიან დეკრეტულ შვებულებას სრულად ანაზღაურებაც მისცემს და მისცემს შესაძლებლობას, რომ სტარტაპ იდეა განავითარონ და რეალურ ბიზნესად აქციონ. კომპანია ბადაგონთან თანამშრომლობით ჩინეთი კახეთში მზის ენერგიის გამოყენების საპილოტო პროექტს ახორციელებს. ეს პროექტი კახეთის ნაწილისათვის მზის ენერგიის საჭირო დანადგარებს მოიცავს. არტურ ლაფერი, გიორგი კვირიკაშვილი და სხვები უზბეკეთი სამსას 2019 ფორუმისათვის ემზადება და მე-6 ყოველწლიური ფორუმი ტაშკენტში გაიმართება. ბიზნეს კონფერენციის ფარგლებში მოწვეული სტუმრები ცენტრალურ აზიას და კავკასიის რეგიონში ეკონომიკური ზრდის და სოციალური განვითარების თემებზე, ეკონომიკურ პრობლემებზე და ბიზნეს გარემოზე იმშელებენ. გასულ კვირას რეკორდული ვარდნის შემდეგ სამშაბათის ვაჭრობისას ნავთობის ფასი შედარებით გაზრდილია. ბრენტის ტიპის ნავთობის ფასმა ბარელზე $62 მცირედით გადააჭარბა, რაც წინა დღის მონაცემებზე 7 ცენტით მეტი იყო. Netflix-თან მიღწეული შეთანხმების შემდეგ მიშელ და ბარაკ ობამები ახალ საქმიანობას იწყებენ. ამერიკის შეერთებული შტატების 44 პრეზიდენტი და მისი მეუღლე Spotify-ისათვის პოდკასტებს ჩაწერენ. დილა მშვიდობისა, თვის ბოლომდე საქართველოს პარლამენტში აუდიტის სამსახურის წლიური მუშაობის შეჯამებას გავეცნობდით. იქამდე ანგარიშიდან ამონარიდებს ბიზნეს მედია საქართველოს ჩვენი ვებგვერდის მკითხველებს აცნობს და მეორე დღე არც საქმიანი დილის მაყურებლებს ვტოვებთ უყურადღებოდ. პირველ კვარტალში 18 მილიონ ლარზე მეტია მივლინებებში დახარჯული. უფრო ზუსტად 18.300.000 და მოდით ჩავხედოთ, სად დახარჯეს საბიუჯეტო ორგანიზაციებმა და ვინ დახარჯა ყველაზე მეტი. მით უმეტეს 2019 აშკარად უფრო აქტიურად დაგვიწყია აუდიტის სამსახურის ბიუჯეტის მონიტორის მონაცემებითვე. გასული წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ ამ მაჩვენებლებს, რიცხვებით 1,6 მილიონი ლარით ნაკლები ფიქსირდებოდა 2018-ში. ისიც თავშივე უნდა ვთქვათ, რომ ბოლო 5 წელში ბიუჯეტიდან მივლინებებზე გაწეული ხარჯი 13.100.000 ლარით გაიზარდა და 2018 წელს 78.100.000 ლარი შეადგინა. გასული წლის მსგავსად 2019 წლის პირველ კვარტალშიც ყველაზე მეტი თანხა მივლინებებზე თავდაცვის სამინისტროს მხრიდან არის დახარჯული. წლის პირველ სამთოში სამივლინებო ხარჯები უწყებების მიხედვით ასე გამოიყურება. პარლამენტი და მასთან არსებული ორგანიზაციების შემთხვევაში სამივლინებო ხარჯი იყო 771,865 ლარი. პრეზიდენტის ადმინისტრაციამ 558,702 ლარი დახარჯა. მთავრობის ადმინისტრაციამ 1,178,727 ლარი. იუსტიციის სამინისტრომ 196,746 ლარი. საგარეო საქმეთა სამინისტროს შემთხვევაში ხარჯი 576,400
962 ლარი იყო თავდაცვის სამინისტროს შემთხვევაში 9.800.000. შინაგან საქმეთა სამინისტრომ 1.100.000 დახარჯა, ჯანდაცვის სამინისტრომ 377.369 ლარი, გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრომ 621.820 ლარი, განათლებისა და მეცნიერების სამინისტრომ 1.100.000 ლარი და ეკონომიკის სამინისტრომ 541.870 ლარი, ფინანსთა სამინისტროს შემთხვევაში კი ხარჯი მივლინებებში იყო 456.330 ლარი. ეს მთავრობის ადმინისტრაციის მხრიდან მივლინებებში და უფრო სწორად უმეტესად საზღვარგარეთ მივლინებებში გაწეული ხარჯებია და ვიდრე პირიქით საქართველოში ტურისტების ხარჯებს გაგაცნობთ და პოპულარულ ადგილებსაც ჩამოვთვლით, რომელსაც ჩვენი სტუმრები უმეტესად ირჩევენ ხოლმე, აქვე უნდა ვთქვათ აუცილებლად, რომ არ არის პრობლემა მივლინებებში, თანხის ხარჯვა და ზოგადად მივლინებები არ არის პრობლემა. იმიტომ ვქირავთ მთავრობას ზოგადად, რომ მათ შორის მივლინებებში იარონ და მისმა წევრებმა ქვეყნის მომავალი გააუმჯობესონ. მხოლოდ სიარულით კი არა, ოღონდ შედეგით. აი შედეგებს რაც შეეხება, აქ პრობლემა გვაქვს, უბრალოდ არ ვიცით, რითი შეიძლება გავზომოთ დახარჯული თანხების ეფექტიანობა, ანუ ის თანხა, რაც მივლინებებში იხარჯება, შემდეგ უკან რა ეფექტით გვიბრუნდება და ისე ნუ გავიგებთ, რომ საქართველოსთან და ზოგადად ოთახებიდან ფეხი არავინ არ უნდა გაადგეს. პირიქით მეტი კომუნიკაცია საჭირო და მეტი შედეგით ცალსახად. შედეგებს და დაპირებულ ტურისტებისათვის პოპულარულ ადგილებს რაც შეეხება კი ასეთი მონაცემები გვაქვს. საერთო სტატისტიკით წლის პირველ 5 თვეში საქართველოში 2.988.478 საერთაშორისო მოგზაურის ვიზიტია განხორციელებული. ზრდა წინა წლის იმავე პერიოდს თუ შევადარებთ არის 5.4%-იანი. ტურისტული ვიზიტების რაოდენობამ კი 1.655.163 შეადგინა და ეს არის 121.378 მეტი 2018 წლის იგივე პერიოდის მაჩვენებელზე, ანუ ზრდა იყო 7.9%. ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ინფორმაციით, საერთაშორისო მოგზაურების უმეტესობა საქართველოში მოგზაურობისას დედაქალაქს ირჩევს. კერძოდ, წინა წლის პირველ კვარტალში მოგზაურების მიერ მონახულებად ადგილებს შორის 52%-ით ლიდერობდა თბილისი და ამ საანგარიშო პერიოდში 670.000 საერთაშორისო ვიზიტური გსტუმრობდა. მეორე ადგილს კი იკავებს ბათუმი 19%-ით და წლის პირველ 3 თვეში ბათუმში 259.288 ვიზიტორი ჩავიდა. საერთაშორისო ვიზიტორების მიერ მონახულებადი ადგილები კი წლის პირველ კვარტალში ასე გამოიყურება. თბილისში, როგორც გითხარით, 670.062 და ეს არის მთლიანი რაოდენობის 52.1%. ბათუმი, რომელიც თავის მხრივ მოიცავს კვარიათს, ბოტანიკურ ბაღს, გონიოს ციხესიმაგრეს და ასე შემდეგ, რაოდენობრივად იყო 229.288 და ის მთლიანი რაოდენობის 19.4%-ს წარმოადგენდა. მარნეულში 191.725 ვიზიტორი დაფიქსირდა და 14%-ია მთლიანი წლიდან. გუდაურში 115.693 და 10.6% იყო მთლიანი წლის. ყაზბეგში, სადაც გერგეტის სამების ეკლესია და ასევე სხვა მიმდებარე ტერიტორიები ხვდება, რაოდენობრივად 43.222 ვიზიტორი ჩავიდა და ეს მთლიანი რაოდენობის 3.4%-ია. ცხეთას სტუმრობდა ჯამში 40.967 ვიზიტორი და ეს არის 3.2%. ქუთაისში ვიზიტორებიდან ჩავიდა 1.8% მთლიანი წლისა და მათი რაოდენობა იყო 22.588. ბაკურიანში მთლიანი ვიზიტორების 1.6% ჩავიდა, ლაკუდეხში 1.4% და ბორჯომში ვიზიტორების 1.1% დაფიქსირდა, მათმა რაოდენობამ 15.000-მდე ვერ მიაღწია. დანარჩენი წილი უკვე სხვა ადგილებზე მოდის. ასე მაგალითად გორს, სტალინის სახლ-მუზეუმს, გორის ციხეს, უფლის ციხეს და სხვა დანარჩენ მიმართულებებს წლის პირველ კვარტალში 14.363 ვიზიტორი სტუმრობდა, გარდაბანს კი 13.612. წინასწარი მონაცემებით 2019 წლის იანვარი-აპრილის შემოსავალი საერთაშორისო მოგზაურობიდან ქვეყანაში იყო 856 მილიონი დოლარი, აქ ზრდა გვაქვს დაახლოებით 8.5%, რაც არის 66 მილიონით მეტი წინა წლის იგივე პერიოდს თუ შევადარებთ მონაცემებს. სტუმრობას დახვედრა სჭირდება, მოსაწონი დახვედრა და დიდი ხნით გაჩერების სურვილი, ან უფრო მეტი ფული საქართველოში დახარჯვის სურვილი, ეს ნაწილი კი რომ საზრუნია ფაქტია. გუშინ თბილისის მერმა დედაქალაქის კონტექსტშიც ახსნა სხვათა შორის თემა პრეზენტაციაზე, რომელიც დელოით საქართველოს მიერ თბილისის საინვესტიციო პოტენციალის სექტორული კვლევის წარმოდგენასთან დაკავშირებით გაიმართა. მოდი მოვუსმინოთ კახკალაძეს. ჩვენ თუ გადავხედავთ სტატისტიკას, ყოველწლიურად იზრდება ტურისტების რაოდენობა, მაგრამ აქაც გვაქვს გამოწვევები და გამოწვევა არის ის, რომ მაგალითად
1-2 დღე ჩერდება ტურისტი თბილისში და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ პირველი სერვისის თვალსაზრისით, მეორე ინფრასტრუქტურული განვითარების თვალსაზრისით, რომ საჭიროა ახალი სასტუმროები, საჭიროა ახალი ჰოსტელები, საჭიროა მომსახურე პერსონალის გადამზადება, მათი კვალიფიკაციის ამაღლება, საჭიროა ისეთი ატრაქციების შექმნა, ისეთი ინფრასტრუქტურის შექმნა, რომ ჩამოსული ტურისტი არა 1-2 დღე, არამედ 4, 5, 6 დღე დარჩეს და უფრო მეტი თანხა დახარჯოს თბილისში. ამ კვლევის დეტალები ცოტა მოგვიანებით და თოჯალაღონიამ სიუჟეტი მოგვიმზადა და მას აუცილებლად გაჩვენებთ. იქამდე ის ვიზუალური მასალა უნდა განახოთ, რომელიც როგორც ამბობენ, ცოტა ხანში რეალობად უნდა იქცეს. სწორედ აეროპორტით ქვეყანაში შემოსული ტურისტებისათვის პირველადი შთაბეჭდილების მნიშვნელობიდან გამომდინარე დაანონსებული და დაწყებული კახეთის გზატკეცილზე სარეაბილიტაციო სამუშაოები მაქვს მხედველობაში. აი ასეთი უნდა იყოს გზის მონაკვეთი, როგორც ახლა თქვენ ეკრანზე დაინახავთ. მერიის გარემოს დაცვის საქალაქო სამსახურის ინფორმაციით, გზატკეცილის განაპირა და ბუშის ქუჩის მიმდებარე არსებული თარგების რეაბილიტაციის მიმდინარე სამუშაოები სწორედ ხელშეკრულებით გათვალისწინებული პირობებით და გეგმა გრაფიკით მიმდინარეობს ამ დრომდე. კომპანიასთან Green Service Plus-თან ხელშეკრულება 17 მაისს არის გაფორმებული. სამუშაოები 21 მაისს დაიწყო, როგორც შეთანხმებული იყო და დასრულების ვადად განსაზღვრული არის 190 კალენდარული დღე. ან 21 მაისიდან ავითვლით ამ თარიღს და მერე დასრულებასაც აუცილებლად მარტივად გამოვითვლით. ამ ეტაპისათვის კი რეაბილიტაციის ფარგლებში 500-ზე მეტი მწვანე ნარგავის გადარგვა არის განხორციელებული, როგორც დედაქალაქის მთავრობაში აცხადებენ. გამყოფი ზოლებიდან და კახეთის შემოსასვლელიდან კი ის-პოინტის სავაჭრო ცენტრამდე ხდება ეს გამწვანებითი სამუშაოები. მიმდინარეობს ასევე მოსამზადებელი სამუშაოები სარწყავი სისტემების და განათების მოსაწყობად და ელექტრომომარაგების გადმოსაყვანად. მოწყობილი არის მილები და შუა თარგიდან ის-პოინტის სავაჭრო ცენტრამდე მოხდება ეს პროექტი. განაპირა თარგებში კი ახალი სარწყავი სისტემისათვის მაგისტრალური მილსადენები უნდა მოეწყოს. ბუშის ქუჩის მიმდებარე ფერდობზე არსებული კონსტრუქციების დემონტაჟი ხდება და შესაბამისად ახლიდან ეწყობა. ასე ამბობს თბილისის მერია გავრცელებულ ინფორმაციაში. ამ რეაბილიტაციის ფარგლებში კი ბუშის ქუჩის პირველი 250 მეტრიანი თარგი ტერასულად მოეწყობა. მრგვალი კლუმბების კომპოზიციებით შეიქმნება და ეს არის გეგმა. მოკლედ გადავუთვლით 190 დღეს და შედეგებსაც ვნახავთ. იმედია ტურისტებსაც მოეწონება, ჩვენთვისაც კომფორტული იქნება და რაც მნიშვნელოვანია, სამუშაოები დროულად და ხარისხიან ჩატარდება. არ ვიცი, კიდევ ერთი ამბავი, რამდენად ხელმისაწვდომი შეთანხმების შესაძლებლობა შეიძლება იყოს, მაგრამ მოკლე ინფორმაციისათვის გეტყვით, რომ მსოფლიოს უმსხვილესი ტურისტული კომპანიის თომას კუკის ჯგუფმა დაადასტურა, რომ აწარმოებენ მოლაპარაკებას ჩინურ Fosun International-თან საკუთარი ტურისტული ბიზნესის გაყიდვაზე. ჯგუფმა შესაბამისი განცხადება ლონდონის საფონდო ბირჟაზე უკვე გამოაქვეყნა. Fosun ბრიტანული კომპანიის უმსხვილესი აქციონერი არის 18% წილით. თავად თომას კუკის ჯგუფი კი 1841 წელს არის დაარსებული. მისი პორტფელი ტურიზმს, ავიაციას და სასტუმრო ბიზნესს მოიცავს. კომპანიის მონაცემებით მათ დაქვემდებარებაშია დიდ ბრიტანეთში, გერმანიაში, სკანდინავიის ქვეყნებსა და ესპანეთში ბაზირებული 100-ზე მეტი თვითმფრინავი, 186 სასტუმრო და 38000-ზე მეტი ოთახი. ევროკავშირიდან ბრიტანეთის გასვლის შესახებ არსებულმა გაურკვევლობამ და თომას კუკის მომსახურებაზე მოთხოვნის შემცირებამ ჯგუფისათვის ევროპაში ბიზნესის კეთება გაართულა და ბლუმბერგი იმასაც წერს, რომ კომპანიას ადგილობრივი გაყიდვა მას გაკოტრებას თავიდან ააცილებს. მხოლოდ ბოლო 4 წლის განმავლობაში თომას კუკის ოპერაციული შემოსავალი 1.5-ჯერ არის შემცირებული და 30 სექტემბრის დასრულების ფისკალური წლის განმავლობაში ჯგუფის შემოსავლები მხოლოდ 6.6%-ით გაიზარდა და შეადგინა 9 მილიარდ 600 მილიონი გირვანქა სტერლინგი. ოპერაციული შემოსავლები კი 250 მილიონ ფუნტამდეა შემცირებული. მოკლედ ამ ჯგუფსა და Fosun-ის ჯგუფს შორის ბიზნეს გარიგებასთან დაკავშირებით ინფორმაცია პირველად Sky News-მა გაავრცელა საკუთარ წყაროზე დაღნობით და იქ აღნიშნული იყო, რომ მოლაპარაკებები ჯერ მხოლოდ ადრეულ სტადიაზეა. ამავე ინფორმაციით ჩინური მხრიდან დოკუმენტაციას JP Morgan-ი ამზადებს. ჯერჯერობით უცნობია დასრულდება თუ არა ეს მოლაპარაკება ბრენდის მიყიდვის წინადადებით და ნახოთ შედეგებს აუცილებლად გავარკვევთ. JP Morgan-მა სხვათა შორის საქართველოს
საქართველოსაც მოამზადა ანგარიში და სულ ცოტა ხნის წინ გამოქვეყნა, რომელშიც დაწერა, რომ საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაცია ევროობლიგაციების გამომშვებ ქართულ კომპანიებს შორის ყველაზე მაღალი სანდოობით გამოირჩევა. JP Morgan-ის ანგარიშის მიხედვითვე საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის მაღალი სანდოობა სხვა ფაქტორებთან ერთად ბიზნესის დივერსიფიკაციისაგან მიმართული პოლიტიკით, გარანტირებული უკუგების შიდა განაკვეთზე ორიენტირებული საინვესტიციო პროექტებით და სავალუტო რისკების დაზღვევის სახელშეკრულებო მექანიზმების გამოყენებით არის განპირობებული. JP Morgan-ის მაისში ვიზიტის ფარგლებში, რომელიც საქართველოს მაკროეკონომიკური მდგრადობის ევროობლიგაციების ემიტენტი ქართული კომპანიების ფინანსური მდგომარეობის საქმიანობის შედეგებზე და სამომავლო პერსპექტივების შესწავლა შეეხებოდა, სამუშაო შეხვედრები გაიმართა ევროობლიგაციების ემიტენტი ქართული კომპანიების მთავრობის, კორპორატიული და საბანკო სექტორების წარმომადგენლებთან და ცოტა მოგვიანებით ამ თემას აუცილებლად დაუბრუნდებით. კონკრეტული შეხვედრის შედეგები არის თუ არა ის, რაც მხოლოდ ამ ნაწილში ვიხილეთ, აუცილებლად ვისაუბრებთ საქმიანი დილის ეთერში. ახლა კი უკვე დრო არის, რომ სხვა თემებზეც გადავინაცვლოთ. ლევან თაღიაშვილი და მარიამ ადამიანი უნდა შემოგვიერთდნენ საინტერესო მიმოხილვით, კლიმატის ცვლილებებთან დაკავშირებით ვისაუბრებთ და მწვანე აქტივების რაოდენობას დავითვლით. მოგესალმებით. მშვიდობის ანა. კლიმატის ცვლილებები შესაძლოა ჯერ კიდევ საკამათო საკითხია ზოგიერთი პოლიტიკოსისთვის, მაგალითად დონალდ ტრამპისთვის, თუმცა ფაქტია, ინვესტორები უფრო და უფრო აქტიურდებიან სექტორში ინვესტირებით. როგორც Bloomberg-ი წერს, ეგრეთ წოდებული მწვანე აქტივების რაოდენობა ყველა მიმართულებით მზარდია. მხოლოდ 2018 წელს მწვანე ინვესტიციამ 34%-ით მოიმატა 2016 წელთან შედარებით და ჯამში არც მეტი არც ნაკლები 30 ტრილიონ 700 მილიარდი დოლარი შეადგინა. ჯამში კი ეს თანხა 92 ტრილიონი დოლარია. აქვე გეტყვით, რომ ეს აქტივები ფასიანი ქაღალდების ჯამური ღირებულებაა. ამის შესახებ გლობალური მდგრადი საინვესტიციო ალიანსის კვლევაში ამიტითებული. დოკუმენტის მიხედვით 2018 წელს განხორციელებული ინვესტიციებიდან 14 ტრილიონი დოლარი ევროპაზე მოდის, 12 ტრილიონი ამერიკის შეერთებულ შტატებზე, იაპონიაზე 2 ტრილიონ 200 მილიარდი დოლარი, დანარჩენი კი კანადასა და ავსტრალიაზე. ახალ ზელანდიაზე მოდის. რა არის მწვანე ფინანსები და რატომ ითვლება ექსპერტების მიერ, რომ ეს ერთადერთი გამოსავალია გლობალური პრობლემის, ანუ ეკოლოგიური მდგომარეობის, ბუნების დაცვისა და მისი შენარჩუნების ერთადერთ გამოსავლად. ეს არის საკითხი, რომელსაც კერძო სექტორი განსაკუთრებით სერიოზულად მიუდგა და გააქტიურდა, თუმცა ტერმინი ჯერ კიდევ აუთვისებელია მსოფლიოში. დაინტერესებულთა რაოდენობა კი სტატისტიკის თანახმად ბოლო 4 წელიწადში გაორმაგდა. მწვანე ფინანსებით მარიამ ადამია გააგზელებს უკვე საუბარს. მარიამ, დილომშვიდობის. ლევან, მოდი გადავხედოთ უკვე 2017 წელს, როდესაც ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა გარემოს დაცვისა და კლიმატის ცვლილებების მიმართულებით რეგულაციების შეარბილა და გამოსცა განკარგულება, რომლის თანახმადაც გააუქმა ბარაკ ობამას პრეზიდენტობის პერიოდის ინიციატივები კლიმატის ცვლილებების მიზეზებთან ბრძოლაში და განაცხადა, რომ ქვანახშირის მრეწველობასთან ბრძოლა დასრულდა და დაიწყო ახალი ერა ენერგიის წარმოებაში. ფაქტმა თავის მხრივ ხელი შეუწყო დაბინძურების ზრდას, თუმცა მიუხედავად ამისა, მაინც იზრდება ფინანსური მაჩვენებლები, რომლებიც ბუნებრივი რესურსების გაუმჯობესების კუთხით იხარჯება კერძო სექტორის მხრიდან. ანუ კომპანიები ეკომეგობრული პროდუქტებით ანაცვლებენ ყველაფერს, რაც გარემოზე მავნე ზემოქმედებას ახდენს. მათ შორისაა ნავთობი და მაგალითად უმსხვილესი ნავთობ კომპანიის Royal Dutch Shell-ის ნაცვლად უპირატესობას ბიზნესმენები ეკოლოგიურად სუფთა მომპოვებელს ანიჭებენ. ექსპერტები ასევე აღნიშნავენ, რომ კერძო სექტორის აქტიურობა და საკითხის ამ დონემდე გასერიოზულება არ იყო მოსალოდნელი, თუმცა ცვლილებები უკეთესობისკენ მიდის, რადგან მწვანე აქტივების ისევე როგორც მათზე დახარჯული ფულის რაოდენობა წლიდან წლამდე იზრდება. ამ ყველაფერმა კი ხელი შეუწყო ბაზარზე მწვანე ობლიგაციებისა და სესხების შექმნას, რომლებსაც Bloomberg-ი სტაბილურ და პროგნოზირებად ფულად ნაკადებს უწოდებს. უფრო კონკრეტულად რომ განვარტოთ, რა ითვლება ზოგადად მწვანე ფინანსებად და რას გულისხმობს ის? ლევან, საინტერესოა ის ფაქტიც, რომ არ არსებობს შეთანხმებული განმარტება თუ რა ითვლება მწვანე ან მდგრად ფინანსებად, თუმცა მიუხედავად ამისა დამკვიდრებული სტერეოტიპების თანახმად, ზოგიერთი ინვესტიცია გაცილებით უფრო მწვანეა, ვიდრე ზოგიერთი. ანუ აქტივების მფლობელთა ნაწილი მიიჩნევს, რომ მწვანე ფინანსები გულისხმობს მხოლოდ ეკოლოგიურად სუფთა ენერგიის მხარდაჭერას, ზოგიერთი კი სოციალურ საკითხებზე ამახვილებს ყურადღებას. როგორც ჩანს, ჯერჯერობით ძალიან ბევრ ფინანსურ ინსტიტუტს უჭირს ზუსტი პროგნოზების გაკეთება იმასთან დაკავშირებით, თუ როგორი იქნება მსოფლიო მომავალში. თუმცა ფაქტია, მწვანე ეკონომიკა ძალიან პოპულარულია და თითქმის ყველა მოთამაშეს აქვს სურვილი ფლობდეს გარკვეულ აქტივს. ამან განაპირობა ის, რომ ტრეიდერების ქცევა ბაზარზე იცვლება და ყველაზე ძველი სტრატეგია ნავთობისა და იარაღის აქტივების შესახებ ნელ-ნელა მოდიდან გადადის. მიუხედავად ამისა, იმ კომპანიების აქტივები, რომელთა საქმიანობაც მიუღებელი ან აზიანებს გარემოს, მაინც ყველა მათგანს აჭარბებს და ის თითქმის 20 ტრილიონი დოლარია. თუმცა იქვე ადაპტირებული კომპანიების ჯამური
საბაზრო კაპიტალიზაციაც. ესენი არიან კომპანიები, რომელთა საქმიანობა სრულად აკმაყოფილებს გარემოს დაცვით ნორმებს. აქვე დავამატებდა გეტყვით, რომ 350 გამოკითხული კომპანიიდან უმეტესობა ცდილობს უარი თქვას ბენზინზე და ძირითადი აქცენტი მწვანე ენერგიაზე გააკეთოს. მაისის ბოლოს დათვლილი ანგარიშის თანახმად ლევან სულ 1048 კომპანია გამოიკვეთა, რომლებიც გარკვეულ სტრატეგიაზე მუშაობენ და 8 ტრილიონი ამერიკული დოლარის ოდენობის ინვესტიციის ჩადებას გეგმავენ იმისათვის, რომ დაფინანსდეს გარემოს დაცვა, ბუნებრივი რესურსების რაციონალურად გამოყენება და მათი შენარჩუნება. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ამ საკითხით დაინტერესებულ ადამიანთა რაოდენობა ბოლო 4 წელიწადში გაიზარდა და ფაქტობრივად გაორმაგდა კიდეც, რადგან ყველამ ერთხმად აღიარა, რომ მწვანე ფინანსები ერთადერთი გამოსავალია მსოფლიოში გლობალური პრობლემების მოსაგვარებლად, ანუ დაბინძურებული გარემოს გაუმჯობესების, კლიმატის ცვლილებების შესარბილებისა და ბუნებრივი რესურსების ეფექტიანად გამოყენების კუთხით. მწვანე ფინანსების მთავარი ინსტრუმენტები კი მწვანე კრედიტები, მწვანე ობლიგაციები, მწვანე ბანკები და მწვანე ბონდებია. მარიამ, შენ დაბინძურებული გარემო ახსენე და საინტერესოა რა უჯდება დედამიწას, ზოგადად ჰაერის დაბინძურების შედეგები ყოველწლიურად. World Watch-ის მიხედვით, მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებში ჰაერის დაბინძურება 50,000 ადამიანის სიკვდილს იწვევს წელიწადში და ქვეყანას ყველა ხარჯის დაფარვა 40 მილიარდი დოლარი უჯდება. რაც შეეხება მსოფლიოს, ეს ყველაფერი დაახლოებით 5 ტრილიონ დოლარს აღწევს. სწორედ ამიტომ იყენებენ მსგავს ქცევას კომპანიები და აბანდებენ ფულს მწვანე აქტივებში. მე მგონი საინტერესო არის შედეგებიც რამდენიმე ათეული წლის შემდეგ როგორ ეფექტს მისცემს კომპანიებს სწორედ ასეთი გათვლებით გაკეთებული ინვესტირება. მადლობა მარიამ ადამიანს და ლევან თაღიაშვილს. ჩვენ კი ბიზნეს სიახლეები გოლდება წინ და მოკლედ რამდენიმე წამში ვიწყებთ. პარლამენტმა საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები აირჩია. ამ საბჭოს შემადგენლობა 5 წევრით არის განსაზღვრული და კენჭისყაზეც 5 კანდიდატი იყო წარმოდგენილი, რომელსაც დეპუტატებმა მხარი დაუჭირეს. სამშენებლო დეველოპერმა კომპანია მარდი ჰოლდინგმა ანგარიშწორება კრიპტოვალუტაში დაიწყო. ამერიკული ჯგუფის Black Eyed Peas-ის კონცერტზე დასწრების მსურველებისათვის 14 და 17 ივნისს თბილისიდან დამატებითი მატარებლები იმოძრავებენ. ასეთი არის კიგზის შეთავაზება კონცერტზე დასწრების მსურველებისათვის. იმ კომპანიებს გაგაცნობთ, რომლებსაც 2019 წლის პირველ კვარტალში ყველაზე მეტი FDI ჰქონდათ. საქართველოში ათეულში ხვდებიან მაგთიკომი, ყაზდრაზგაზ თბილისი, RMG Cooper, კორპორაცია ფოთი, საზღვაო ნავსადგური, Toyota კავკასია, IBG Holding-ი, City Loft-ი, საქართველოს ტურიზმის განვითარების ფონდი, BP ჯგუფი, IDS ბორჯომი საქართველო. სხვადასხვა სტატისტიკა არ გასცემს ინფორმაციას, კონკრეტულად რა მოცულობის ინვესტიცია განხორციელდა ამ კომპანიებში საანგარიშო პერიოდში წლის პირველ კვარტალში კი ირლანდიიდან შეხსენებისათვის 133 მილიონი დოლარის ინვესტიციის შემოსვლა იყო დაფიქსირებული და ირლანდია იყო პირველ ადგილზე ინვესტიციების ნაწილში და ეს სავარაუდოდ კომპანია აჭარაბეთის წილის გასხვისებას უკავშირდება. შეგახსენებთ, რომ აჭარაბეთის 51%-იანი წილი ირლანდიურმა Petfire-მა შეიძინა, გარიგების ღირებულება კი 116 მილიონი ევრო დასახელდა. აჭარაბეთის მფლობელი კომპანიის შეპეს City Loft-ის 100%-იანი წილის მფლობელი კი ბიზნესმენი თემურ გულავა. კომუნიკაციების კომისია მაგთი კომისიისთვის 17 ივნისიდან SDMA ლიცენზიის ვადის ამოწურვასთან დაკავშირებით განცხადებას ავრცელებს. ლიცენზიის ვადის ამოწურვის შემდეგ კომპანია აბონენტებს მაგთი ფიქსის სერვისით ვეღარ მოემსახურება. აბონენტების ინტერესების გათვალისწინებით კომისია 2 თვეზე მეტია ლიცენზიის ვადის გაგრძელებისათვის. კომპანია სხვადასხვა გამოსავალს თავაზობს და მზად არის, რომ მთელ რიგ დათმობაზე წავიდეს, თუმცა მაგთიკომა კომისიის მიერ შეთავაზებულ ყველა შესაძლო გამოსავალზე უარი განაცხადა. TBC თანამშრომლებისათვის ინოვაციური პროექტის სტარტაპ დეკრეტის განხორციელებას იწყებს. ამ პროექტის ფარგლებში კი TBC-ის თანამშრომლები შეძლებენ საკუთარი ბიზნეს იდეის რეალურად ქცევას. ამისათვის TBC მათ 6 თვიან დეკრეტულ შეებულებას სრულად აუნაზღაურებს და მისცემს საშუალებას სტარტაპ იდეა განავითარონ და რეალურ ბიზნესად აქციონ. გარდა ამისა, TBC-ელები ავტომატურად ჩაერთვებიან პროგრამას სტარტაპერში და არაფინანსური და ფინანსური სერვისებით სარგებლობას განსაკუთრებული პირობებით და შეღავათებით შეძლებენ. სტარტაპ დეკრეტის ფარგლებში TBC-ელები საკუთარ ბიზნეს იდეებს სპეციალურად პროექტისათვის შერჩეულ ჟიურის წევრებსაც წარუდგენენ, რის შემდეგაც ჟიური უკვე საუკეთესო იდეის ავტორებს გამოავლენს. თანამშრომელს, ვისაც გაუჩნდება იდეა, გენიალური იდეა, სტარტაპის შექმნის, ან ახალი სამეწარმეო საქმიანობის წამოწყების, ვაძლევთ საშუალებას, რომ წავიდეს დეკრეტში, წინასწარ ვაძლევთ ანაზღაურებას, როგორც ეს ყველაფერი დეკრეტში ხდება და პლუს ვთავთ ჩვენს პროგრამაში სტარტაპერში,
რომელიც განსაკუთრებული პირობით დაეხმარება მას თავისი წამოწყების წინ წაწევაში. საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით კი დედაქალაქში ჰილტონი შენდება. BMG საქართველოს ბანკში უთხროს, რომ სასტუმრო ჯამში 201 ნომრიანი იქნება და ის კოსტავას ქუჩაზე სოფლის მეურნეობის ყოფილი სამინისტროს შენობაში განთავსდება. პროექტის მიხედვით არსებული შენობის რესტავრაცია უნდა განხორციელდეს და თანამედროვე არქიტექტურით შექმნილი შენობა უნდა მიერთოს. სასტუმროში განთავსდება ასევე რესტორანი და ბოლო სართულზე სკაიბარი. ამასთან პროექტის საინვესტიციო კომპანია გრანატი განახორციელებს და სასტუმროს მშენებლობისათვის 67 მილიონი დოლარის ინვესტიცია ჩაიდება. პროექტის დასრულება 2020 წლის ბოლოსთვის არის დაგეგმილი. ჩვენ ხორციელდება აღნიშნული პროექტი, რაც გულისხმობს ყოფილი სოფლის მეურნეობის სამინისტროში სასტუმროს გაკეთებას ჰილტონის ქვეშ, ჰილტონის ბრენდის ქვეშ. სასტუმრო იქნება 200 ნომრიანი, უკაცრავად 200 ნომრიანი, რომელიც აბსოლუტურად განსხვავებული იქნება თავისი სტილისტიკით, დიზაინით. არის უნიკალური პროექტი, იქიდან გამომდინარე, რომ შევინარჩუნეთ ძველი შენობა, ისტორიული შენობა, რომელიც წინა საუკუნის 30-იან წლებში იყო აშენებული და აბსოლუტურად თანამედროვე არქიტექტურის ახალ შენობას უდგავთ. და ასე ვთქვათ, ვაკეთებთ ორი ეპოქის სინთეზს, არქიტექტურულ სინთეზს, რომელიც ჩემი აზრით და ჩემი პარტნიორების აზრით იქნება მართლა წარმატებული და უნიკალური ჩვენი ქვეყნისთვის. საქართველოს ბანკი აგრძელებს ბიზნესის გვერდში დგომას და ქვეყნისთვის პრიორიტეტული მიმართულებებით საინტერესო პროექტების დაფინანსებას. ტურიზმი მოგეხსენებათ არის ქვეყანაში ერთ-ერთი პრიორიტეტული მიმართულება და ჩვენ მოხარულები ვართ, რომ გვაქვს შესაძლებლობა ამ მიმართულებით აქტიურობა შევინარჩუნოთ და გავაგრძელოთ. ამ ვითარებაში სასტუმრო ვერ განვითარდება, რადგან გასავალი აჭარბებს შემოსავალს. ეს უკვე კოკაკოლა ბოთლეს ჯორჯიას დამფუძნებელმა თემურ ჭყონიამ ქობულეთში მდებარე სასტუმრო ჯორჯია პალასის მუშაობასთან დაკავშირებით თქვა. ის აღნიშნავს, რომ საგადასახადო სისტემა, რომელიც საქართველოში არასწორია და რეგიონებში სასტუმრო ბიზნესის განვითარებას აფერხებს. ჯორჯია პალასი არ დაიხურება, ეს პრესტიჟის ამბავია, მაგრამ ვიბრძვით, რომ სახელი არ შეგველახოს, ამბობს ბიზნესმენი. ქობულეთში მდებარე 7 სართულიანი 156 ნომრიანი სასტუმრო ჯორჯია პალასი 11 წელია, რაც ფუნქციონირებს. გასული წლის თებერვალში ჭყონიამ კომპლექსის მართვაში ესპანური კომპანია იმ მოტივით შეიყვანა, რომ რეგიონში კონკურენცია და მომსახურების ხარისხი გაუმჯობესებულიყო. ამჟამად, როგორც თავად ჭყონია აცხადებს, ის საგადასახადო სისტემა, რომელიც ქვეყანაშია, განვითარების პროცესს ხელს უშლის. და საშუალო ბიზნესით იძახი შატილთან ახლოს ჰესის ასაშენებლად 3,99,000 ლარიანი ტენდერია გამოცხადებული. სატენდერო პირობების მიხედვით კი წინადადებების მიღება 14 ივნისს დაიწყება და 19 ივნისს დასრულდება. პროექტი ჯამში 200 კილოვატი დადგმული სიმძლავრის მქონე მოდინებაზე მომუშავე ჰიდროელექტროსადგურის ბიტეხი 1-ის მშენებლობას მცხეთა-მთიანეთის რეგიონში სოფელ შატილთან ახლოს გულისხმობს. სადგურის მიერ გამომუშავებული ელექტროენერგიის მოხმარება კი მხოლოდ ლოკალურად არის დაგეგმილი. ხარაგაულში 7 ივნისის სტიქიის შედეგად მიღებულმა ზარალმა 2 მილიონ ლარს გადააჭარბა. მუნიციპალიტეტის მერიის ინფორმაციით სტიქიდან მეოთხე დღეს მარელისსა და ლეღვანში მეწყერისაგან და შლამისგან გაწმენდილი არის ტერიტორია, როგორც ცენტრალური, ასევე საუბნო გზები და მოწყობილია დროებითი ხიდები. მათივე ინფორმაციით ხარაგაულის მოსახლეობას კვირის ბოლოდან უკვე სასმელი წყალი დროებითი გრაფიკით აღუდგება. რაც შეეხება წყლის დაზიანებული მილის აღდგენას, სამუშაოები ჰიდროგეოლოგიური დასკვნის შემდეგ უნდა დაიწყოს. ქუთაისში გალაქტიონ ტაპიცის ქუჩაზე სამუშაოები შეჩერებულია. მის დადგილზე დასაქმებულებისათვის ხელფასის გადაუხდელობა სახელდება. რეაბილიტაციის პროცესში ქუჩაში არსებული პრობლემები და მუშებისათვის ხელფასის გადაუხდელობა სოციალურ ქსელში მომხმარებელს ადგილობრივმა მიაწოდა. როგორც ისინი აღნიშნავენ, მიტოვებული სამუშაოების გამო ადგილობრივები გაუსაძლის პირობებში არიან. ტაპიცის ქუჩაზე სამუშაოებს კი ჯეო სერვისი ახორციელებს. მან მერიის მიერ გამოცხადებულ 1,163,364 ლარიან ტენდერში 1,077,306 ლარად მოახერხა გამარჯვება. სამუშაოები მარტში დაიწყო და ის 3 თვეში უნდა დასრულებულიყო.
ამ თემასთან დაკავშირებით ქუთაისის აბიჯის ქუჩაზე შეჩერებული ინფრასტრუქტურის სამუშაოების საკითხზე ქუთაისის მერიაში განმარტება გააკეთეს, როგორც ამბობენ, სამუშაოებს ასრულებს შპს ჯეოსერვისი, რომელსაც დაქირავებული ყავს კონტრაქტორი ფირმა. თავად ეს კონტრაქტორი ფირმა კი ამ ქუჩაზე აწარმოებდა გზის სარეაბილიტაციო სამუშაოებს და ამ ორ კომპანიას შორის გაურკვევლობაა წარმოშობილი, თუმცა საკითხების გარკვევაში ქალაქის მერია ჩართული არის და უახლოეს პერიოდში პრობლემა გადაწყდება. მაქსიმალურს ვაკეთებთ, რომ რაც შეიძლება სწრაფად აღდგეს სამუშაოები, არსებობს მოსაზრებები, თითქოს ქალაქის მერიამ არ გადაიხადა თანხა და ამიტომ შეჩერდა მუშაობა, რაც სიმართლეს არ შეესაბამება, განმარტავს ქუთაისის მერიის ინფრასტრუქტურის სამსახურის უფროსი. ქუთაისიდან თბილისისკენ ვინაცვლებს ტურიზმი, საცალო ვაჭრობა, კრეატიული სექტორი, დედაქალაქის საინვესტიციოდ მიმზიდველი მთავარი სექტორებია. ასეთი არის კვლევის შედეგი, რომელიც თბილისის მერიის დაკვეთით კომპანია დილოით საქართველოს წარადგინა. ამ კვლევაზე დაახლოებით 160,000 ლარია დახარჯული. კვლევა კი მერიის ვებგვერდზე განთავსდება და ყველასთვის ხელმისაწვდომი იქნება. თუმცა ვიდრე მას მიაკითხავთ, რა წერია კვლევაში და რა რეკომენდაციები აქვს დილოით თბილისთან დაკავშირებით, მოდით ნახოთ სიუჟეტი. ტურიზმი, ჯანდაცვა, ფარმაცია, რითეილი და გართობა, კრეატივი. თბილისში ინვესტიციების დასაგეგმად ყველაზე მომხიბვლელი სექტორები იდენტიფიცირებულია. ამ ხუთეულის შესადგენად თბილისის მერიის დაკვეთით დილოით საქართველოს მიმუშავა, რისთვისაც გასამრჯელოს სახით 160,000 ლარი მიიღო და დღეს მედიასა და კერძო სექტორს შედეგები გააცნო. უნდა მოხდეს ქალაქის სწორი განვითარება. როგორც ავტორები განმარტავენ, ინვესტორებისთვის გზამკვლევის მოსამზადებლად ცენტრალური ევროპისა და თურქეთის ქალაქების წარმატებული მაგალითები შეისწავლეს და ამის შემდეგ დიაგნოზის დასმა საქართველოს დედაქალაქისთვის სცადეს. ჩვენ გვესმის, რომ თბილისის მომავალი საწარმოების მაღალი ტემპებით განვითარებაში არ არის. თბილისის სერვისების მიწოდების თვალსაზრისით უნდა განვითარდეს როგორც ვიზიტორების, ისე მისი მოქალაქეების სასარგებლოდ. ამ კვლევის თანახმად ადგილობრივ და უცხოელ ინვესტორებს ეცოდინებათ სად ჩადონ ინვესტიცია და რომელია მზარდი სექტორი დედაქალაქში. დილოიტის მიერ გამოვლენილი მიმართულებებიდან თბილისის მერი განსაკუთრებული ყურადღებით ტურიზმსა და ამ სექტორში არსებულ გამოწვევებზე საუბრობს. კალაძის მიზანია დედაქალაქში ჩამოსული სტუმრები ხანმოკლე ვიზიტებით არ შემოიფარგლონ. საჭიროა ახალი სასტუმროები, საჭიროა ახალი ჰოსტელები, საჭიროა მომსახურე პერსონალის გადამზადება, მათი კვალიფიკაციის ამაღლება, საჭიროა ისეთი ატრაქციების შექმნა, ისეთი ინფრასტრუქტურის შექმნა, რომ ჩამოსული ტურისტი არა 1-2 დღე, არამედ 4, 5, 6 დღე დარჩეს. ტურიზმის გარდა დილოიტი თავის ნამუშევარში სხვა პრიორიტეტულ სექტორებში ინვესტორებისთვის არსებულ შემოფერხებელ ფაქტორებზეც წერს. ჯანდაცვაში სტაციონალური სერვისების დაბალი ხარისხია, ფარმაციაში ბიზნესის რეგისტრაციის პროცესი რთულია, რითეილი ბაზრის მცირე მასშტაბით გამოირჩევა. კრეატიულად აქტიური ხალხისთვის კი საგანმანათლებლო პროგრამების ნაკლებობაა. ერთია ეს ჩამონათვალი და მეორე რას აპირებს დედაქალაქის მთავრობა ამ გამოწვევებთან გასამკლავებლად. მერიამ შესაძლოა ინვესტორებს დარგების მიხედვით საგადასახადო შეღავათები შესთავაზოს. მაგალითად ჩვენ ლაპარაკობთ ტურიზმზე და ვიძახით რომ ძველი ქალაქი არის გადატვირთული და გვინდა ახალი არეალების შექმნა, ხო? ეს შეიძლება იყოს თუნდაც მიწის ნაკვეთის გამოყოფა, ერთგვარად რომ ინვესტირება გაკეთდეს, სხვაგან განვითარდეს კლასტერი. ეს შეიძლება გარკვეული წლებით იყოს შეღავათები, საგადასახადო შეღავათები, DGGS-ი ან სხვა რაიმე გადასახადის. ვიდრე თბილისის მთავრობა დილოიტის მიგნებებს ქართულ საინვესტიციო გარემოს მიუსადაგებს, ბიზნეს ომბუდსმენი საქმის კურსთან იმ პრობლემებს ასახელებს, რასაც თბილისში კერძო სექტორი გამოარჩევს. ბიუროკრატია საშუალო რგოლში არის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გამოწვევა, რომელსაც სჭირდება მეტი მოქნილობა და ასევე პირველ სამეულში იმ უწყებების, ვის მიმართაც ყველაზე ხშირად შემოდის გარკვეული ტიპის საკითხები, მუნიციპალიტეტები არიან მესამე პოზიციაზე. ბუნებრივია, ამ ანალიზის შედეგად ჩვენ ამ საკითხში გვჭირდება უფრო მეტი მოქნილობა. ხარვეზები ცნობილია, საინვესტიციო რუკა მზადაა. ინვესტორებთან შეხვედრის ადგილია შარტავას ქუჩა ნომერი 7, თბილისის მერია. აი ამ ყოველთვის შემდეგ სანამ სპორტული აქტივობების სრულად ამოქმედება მსოფლიოში, იქამდე კიდევ რამდენიმე სიახლის გაზიარების შანსი არ გაუშვა ხელიდან ლევან თაღიაშვილმა და ახლა ის მოგუყვება NBA-ის საფინალო სერიის და გუნდების შემოსავლების შესახებ, რომელიც Forbes-ზე და S&P-ზე დაყრდნობით მოამზადა. ლევან დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. დილამშვიდობის ანა. ისტორიაში პირველად Golden State-ის სუპერფინალებში არ ხვდება LeBron James-ის გუნდთან, ჯერჯერობით ასეთი გამოცდილება მთლად პოზიტიურიც ვერ არის. Toronto Raptors-ის სერიოზული დაცვის თამაშის შემდეგ შედეგით სახეზეა
გუნდია. ლიგაში ერთადერთი კანადური გუნდი პირველადაა NBA-ის სუპერფინალში და სერიას ჯერჯერობით იგებს. ანგარიში 3-2-ია ტორონტოს სასარგებლოდ. ნახოთ მივა თუ არა დაპირისპირება მეშვიდე თამაშამდე, რომელიც კანადაში გაიმართება. აქ უნდა აღინიშნოს კევინ დურანტის და კლეი ტომპსონის ტრავმებიც. მოკლედ თუ იმას ჯერ არ გინახავთ ამ ორი გუნდის დაპირისპირება, გირჩევთ ახლავე ნახოთ მინიმუმ გამორჩეული მომენტები მაინც. ახლა კი ცოტა საქმესაც მივხედოთ. 2019 წელს პლეი-ოფების საპრიზო ფონდი შედარებით მოგზალებული $22 მილიონი იყო, რაც მონაწილე და ფინალისტ გუნდებზე მოდის. გასულ წელს ეს თანხა $20 მილიონი გახდათ და გამარჯვებულ გუნდს დაახლოებით $3,600,000 შეხვდა. შესაბამისად თითოეულ მოთამაშეზე $240,000 გამოდის. თუმცა დამიჯერეთ ეს მხოლოდ მოგზალებული რიცხვებია, რომლებსაც გუნდები უშუალოდ ლიგისგან იღებენ ოფიციალურად. მათი შემოსავლის მთავარი წყარო კი კერძო სექტორი, ფანები და სატელევიზიო კონტრაქტებია. დავუწყოთ Golden State Warriors-ით, რომელმაც ბოლო პერიოდში იმდენი ვარსკვლავი მიიყვანა გუნდში, რომ NBA-ის ზოგიერთი გულშემატკივარი ლიგაზეც კია გაბრაზებული და სხვათა შორის სამართლიანადაც, რადგან ძალთა ბალანსი ცხადია ისეთი დაცული აღარაა, როგორც მანამდე. Forbes-ის მიხედვით 2019 წელს გუნდის ღირებულება $3.5 მილიარდი. 2018 წელთან შედარებით გუნდის შემოსავალი კი $42 მილიონი გაზრდილი და 2019 წლის შედეგებით და პროგნოზებით ის $401 მილიონ მიაღწევს. დაახლოებით 10 წელიწადში Golden State-ის შემოსავალი თითქმის გაუთქმაგებულია, რაც გუნდის წარმატებამ და ბოლო 4 წელიწადში 3 საჩემპიონო ტიტულმა გამოიწვია. საინტერესოა რა ხდება კანადელების ბანაკში, აქ ყველაფერი შედარებით დაბალ რიცხვებში გვაქვს, რადგან გუნდმა წარმატებას მხოლოდ ბოლო წლებში მიაღწია, როდესაც დემარ დეროუზანი, კაილი ლოური და სხვები გამოჩნდნენ. 2018 წელი კი როცა კანადურმა კლუბმა კავაი ლეონარდი დაიმატა, ნამდვილად გარდამტეხი გამოდგა. რაც შეეხება გუნდის შემოსავალს, გასულ წელთან შედარებით ის $25 მილიონი გაზრდილი და 275 მილიონს შეადგენს. მისი ღირებულება Golden State-თან შედარებით მოგზალებულია და $1,700 მილიონი შეადგენს. და ბოლოს საინტერესოა ორი ყველაზე შემოსავლიანი კალიბურთელის ანაზღაურება ორივე გუნდში. Golden State-ში და არა მხოლოდ მთლიანად ლიგაში ყველაზე მაღალანაზღაურებადი კალიბურთელი ESPN-ის მიხედვით სტეფ კარია, რომლის წლიური ხელფასით $27,447,000. აქვე გეტყვით, რომ მას გუნდთან 5 წლიანი კონტრაქტი აქვს დადებული, რომლის მიხედვითაც ის ჯამში $201 მილიონ მიიღებს. დამეთანხმებით, რომ ეს თანხა მცირე ნამდვილად არაა. რაც შეეხება Toronto Raptors, აქ ESPN-ის მიხედვით ყველაზე მაღალანაზღაურებადი არა კავაი ლეონარდი, არამედ კაილი ლოურია, რომლის წლიური ხელფასით $31,200,000. მისი 2017 წელს დადებული შეთანხმება 3 წლიანია და ჯამში $100 მილიონ ითვალისწინებს. შეგახსენებთ, რომ აქ არ შედის რეკლამებიდან და სხვადასხვა წყაროებიდან მიღებული შემოსავლები. მადლობა ლევან, საინტერესო მიმოხილვისათვის. ახლა უკვე გარემოს ეროვნული სააგენტოს მიერ მოწოდებული ინფორმაციას უნდა გავისმოთ და ვნახოთ როგორი ამინდი იქნება საქართველოში. ამინდი კი განპირობებულია დღის მეორე ნახევრიდან შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გადმონაცვლებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით მოსალოდნელი არის დროგამოშვებით უღრუბლიანობის მომატება უმეტეს რაიონში ხანმოკლე წვიმა და ელჭექი, აღმოსავლეთ საქართველოში კი შესაძლოა იყოს სიტყვა და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის ქარი. ელჭექის დროს შესაძლოა იყოს ქარის ვალური გაძლიერებაც. სოხუმში ხანმოკლე წვიმა იქნება 28 გრადუსი მაქსიმალური ტემპერატურა, ისევე როგორც ბათუმში, ქობულეთში 27 გრადუსი დაფიქსირდება და აქაც ხანმოკლე წვიმას ვარაუდობენ. ქუთაისში 32 გრადუსამდე გათბება ჰარი და მცირე წვიმა იქნება, ზუგდიდში 30 გრადუსია მოსალოდნელი ანაკლიაშიც, ოზურგეთში 32 გრადუსი იქნება, ისევე როგორც ონში, გორში 29 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში ასევე 29, მარნეულსა და რუსთავში 33 და ყველგან უკვე ჩამოთვლილი ქალაქებიდან ხანმოკლე წვიმა ელჭექით მოსალოდნელი. ახალციხეში დღის მეორე ნახევრიდან იქნება მცირე წვიმა ელჭექის ფონზე და 31 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევე როგორც ბორჯომში. ბაკურიანში მხოლოდ 23 გრადუსი იქნება და ახალქალაქში 24 გრადუსი დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმის ფონზე. სტეფანწმინდაში იწვიმებს და 20 გრადუსი იქნება, თელავში მაქსიმუმ 31 გრადუსამდე გათბება ჰარი, რაც შეეხება დედაქალაქს, დროგამოშვებით უღრუბლიანობა მოიმატებს. ველოდებით ხანმოკლე წვიმას ელჭექით, იქროლებს სამხრეთ-აღმოსავლეთის მიმართულების ქარი, ელჭექის დროს შესაძლოა იყოს ასევე გაძლიერებული ქარიც და 32 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა დღის განმავლობაში მოსალოდნელი. ასე ამინდი გლოვდება 12 ივნისს. თბილისში და მთელი საქართველოს მასშტაბით ამინდის მიუხედავად დილა აუცილებლად საქმიანია და საქმიანი დილა იწყება რეკლამის შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
თბილი ძალა კლავს პირდაპირ მნიშვნელობით ოკუპანტის პროპაგანდა იმაზე მძიმე შედეგებს ტოვებს, ვიდრე ეს ნებისმიერ ომს შეუძლია. საქართველოს და არა მხოლოდ ჩვენ მთელი მსოფლიო უდიდესი გამოწვევის წინაშეა, რომელზეც საპასუხოდაც ცივილიზებული სამყარო ძალიან დიდ ენერგიას და რესურსს ხარჯავს. ამ დროს რუსეთის პროპაგანდისტული მედიის სპუტნიკისა და რაშა ტუდეის ხელმძღვანელი პირები ქართულ ჟურნალისტებს ტრენინგებს უტარებენ. საზოგადოების ნაწილი ამას მშვიდად ხვდება, არადა სიმშვიდის საფუძველი დიდად არ უნდა გქონდეს. საპასუხო რეაქცია საჭირო, თუნდაც იმ ფორმით, როგორზეც ახლა უნდა ვისაუბროთ. 17 ივნისს საქართველოს უნივერსიტეტის საერთაშორისო კონფერენციას მართავს, რომლის მთავარი თემაც არის რუსული გავლენების კვალდაკვალ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში. კონფერენცია 20-ზე მეტ პოლიტიკისა და საერთაშორისო ურთიერთობების მსოფლიო წამყვანი ორგანიზაციების პოლიტიკოსებს, მკვლევარებს და ანალიტიკოსებს უმასპინძლებს. დაგეგმილი არის უნივერსიტეტის მასშტაბური 4-ფაზიანი კვლევის პირველი ფაზის პრეზენტაციაც. უფრო დეტალურად ამ კვლევაზე და დაგეგმილი კონფერენციის შესახებ თავად საქართველოს უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა სკოლის დირექტორი ნათია კალაძე და საერთაშორისო ურთიერთობების პროგრამის ხელმძღვანელი ლაშა ძებისაშვილი გაგვესაუბრებიან, რომლებიც სტუდიაში შემოგვიერთნენ და მადლობა მათ, რომ არიან ჩვენთან ერთად განსაკუთრებით ამ თემაზე სასაუბროთ. მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ მოხვედრით საქმიანი დილის ეთერში. რას ეძღვნება 17-ის კონფერენცია? მოდი დავწყოთ ხალხური ნათია ამ თემით და ამაზე საუბრით. რა მასშტაბის იქნება, ვინ არიან მოწვეული სტუმრები და რა არის ძირითადი გზავნილი ამ კონფერენციის შედეგად? მოგესალმებით, მადლობა ძალიან დიდი ამ დილას თქვენთან ერთად ყოფნასა ნამდვილად სასიამოვნოა. საქართველოს უნივერსიტეტმა მთელი წელი მიუძღვნა, მთელი თავისი აკადემიური წელი მიუძღვნა იმას, რომ ჩაეტარებინა სხვადასხვა ტიპის ღონისძიებები რუსულ გავლენებთან მიმართებაში. ეს იყო საჯარო ლექციები რეგიონებში, რა არის პროპაგანდა, რატომ უნდა მოხდეს საქართველოს ინტეგრაცია, ევროინტეგრაცია. ეს იყო კვლევა, რომელიც საფუძველია ამ კონფერენციის, ეს იყო კიდე ფაქტების გადამოწმების პროგრამაში ჩვენი ჩართვა და ასე შემდეგ. ანუ ჩვენ ვაცნობიერებთ იმ საშიშროებას და იმ საფრთხეებს, რომელიც რუსეთისგან მომდინარეობს და იმ გავლენებზე, რომელიც ახლა ძალიან აქტიურად არის ჩვენ ქვეყანაში რუსეთის მხრიდან წარმოდგენილი. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ იმ კვლევის შედეგად, რომელზეც მოგვიანებით კიდევ ვილაპარაკებთ, გაგვეკეთებინა კონფერენცია, მოგვეწვია მსოფლიოს წამყვანი პოლიტიკოსები, ანალიტიკოსები და მკვლევარები, როგორც ადამიანები ჩვენთვის რამდენად ნაცნობები არიან და საქართველოს შესახებ რა ინფორმაცია აქვს? ეს ადამიანები ყველანი, რომელიც ამ კონფერენციაში არიან მოწვეულები, არიან ის ადამიანები, რომლებიც მსოფლიო მასშტაბით მუშაობენ რუსულ გავლენებზე და რუსულ პროპაგანდაზე. ვთქვათ, ეს არის მაიკლ კარპენტერი, ეს არის ლუკოფი, ეს არის ანდრე სუმლანდი, ეს არის ჯეფმანკოფი, ეს არის ატლანტიკური საბჭოს წარმომადგენლები და სხვადასხვა ისეთი წამყვანი ორგანიზაციის მკვლევარები და ისინი ანალიტიკოსები, რომლებიც თავის სიტყვას ამბობენ დღეს მსოფლიოში და მათ უსმენენ ძალიან მნიშვნელოვანი ორგანიზაციები. ძალიან მნიშვნელოვანია საქართველოსთვის მსგავსი კონფერენციები და კონკრეტულად ეს შემთხვევა ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკური მისწრაფებების გათვალისწინებით საქართველოს განვითარებისათვის თავისთავად და ცალსახად რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად ასეთი ტიპის აქტივობას თქვენ მთელი წელი ახსენეთ და ის ჩატარებული სამუშაო, ანუ რამდენად არის ეს რეალურად ეფექტის მომცემი და რამდენად გვაძლევს შედეგს? ჩვენ გონია რომ საქართველოს არის კრიტიკული, ანუ კრიტიკული ზღვარი დგას, ასე ვთქვათ, აი ამ გავლენების და ძალიან მასშტაბურია, ეს ძალიან რბილია, მაგრამ აგრესიული ამავდროულად. ამიტომ ჩვენ მიგვაჩნია რომ საქართველოს უნივერსიტეტი არის ზუსტად ის უნივერსიტეტი, რომელიც ფიქრობს, რომ მნიშვნელოვანი როლი უჭირავს საგანმანათლებლო ბაზარზე, არა მარტო საქართველოში, არამედ რეგიონშიც და აქედან გამომდინარე ჩვენ ვხედავთ ჩვენს თავს ამ როლში და იმაში, რომ ავამაღლოთ ცნობიერება, გამოვიკვლიოთ ისეთი საკითხები, რომელიც ჯერ კიდევ არ გამოკვლეულა ამ მიმართულებით და ღიად ვისაუბროთ იმ საფრთხეებზე, რომლის წინაშე ჩვენ დღეს ვდგევართ. თქვენ კვლევა ახსენეთ, პირველი ფაზის პრეზენტაცია უნდა იყოს ამ კონფერენციის ფარგლებში. მოდით ბატონ ლაშა, თქვენ მოგვიყვეთ ამ კვლევის შესახებ და რას გულისხმობს ზოგადად კვლევის გარდა პირველი ფაზა რას მოიცავს, რა თემებზე იქნება თქვენი მხრიდან დამუშავებულ მონაცემებზე აქცენტი გაკეთებული? ნათიამ უკვე ახსენა, რომ ეს კვლევა ეხლა ხანს არ დაწყებულა და ახლობით 8 თვის განმავლობაში ვამუშავებდი ჩვენ პირველ ფაზას. კვლევა
მოიცავს რამოდენიმე ეტაპს. პირველ ეტაპს ზოგადად საქართველოს ეკონომიკის სექტორების მიმოხილვას და ანალიზს თუ რა ხდება ჩვენ სექტორებში, რამდენად ეგრეთ წოდებული რუსული გავლენა და ამას რბილი ძალა ეკონომიკური ექსპანსია თუ ასე შემდეგ, რამდენად ეს რუსული გავლენა ვლინდება ჩვენ ეკონომიკურ სექტორებზე და მარტივად რომ ვთქვათ, რამდენად ცალკეულია წამყვანი სექტორი ჩვენი ეკონომიკის ხდება დამოკიდებული რუსულ, ასე ვთქვათ, ფულზე. ეს მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც დინამიკა აღმავალი იქნება თუ დაღმავალი, მრავლის მეტყველი იქნება და ეს უკვე შემდგომ პოლიტიკის გაწყვეტილების მიმღებისთვის უნდა იყოს წესით განგაშის მიცემი, იმიტომ რომ ეკონომიკა კარგია, ფული და ინვესტიციები კარგია, მაგრამ ყველგან და ყოველთვის გადის ერთგვარი წითელი ზოლი, სადაც როცა ქვეყანა ოკუპანტია და ოკუპანტის ფული როცა შემოდის დიდი რაოდენობით, ეს წითელი ზღვარი რასაკვირველია, წითელი ზღვარს, ანუ ეკონომიკურ მოდელს ვთქვათ, შემოსვლას მოყვება უკვე პოლიტიკური დამოკიდებულება და ასეთი ინდიკაციები, ანუ ინდიკატორები სექტორებში ჩვენ ნამდვილად გვაქვს. ახლა არ მინდა ასე ვთქვათ, ეს შედეგები ახლა გავაჟღერო. შემდეგი ეტაპი რასაკვირველია, ითვალისწინებს კიდევ უფრო სიღრმისეულ ანალიზს თუ რატომ ხდება რუსული ეკონომიკური გავლენის სწრაფი ტემპით გავრცელება საქართველოში და ბოლო ნაწილი ეს არის უკვე ერთგვარი მეცნიერული ნაწილი, უკვე კორელაციური დაკავშირება ეკონომიკური გავლენის და შესაბამისად დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარების, რამდენად ეს ორი ფაქტორი ერთმანეთთან დაკავშირებულია, ანუ რამდენად მოდი ასე ვთქვათ, რუსული ეკონომიკური გავლენის ზრდა იწვევს დემოკრატიული ინსტიტუტების დაცემას ან დასუსტებას პირიქით, არ ვიცი. კვლევა უშუალოდ თქვენი და თქვენი უნივერსიტეტში ჩატარებულია დამოუკიდებლად, ანუ არ იყვნენ თქვა ჩართულები ის ადამიანები, თუნდაც ვინც იქნებიან მონაწილეები ამ კონფერენციაზე და ეს იქნება მათთვისაც პრეზენტაციის ფორმით შეთავაზებული? რასაკვირველია, ჩვენ აქვე მინდა განვაცხადო, რომ ჩვენ ეს მხოლოდ პირველი ნაწილია, მაგრამ ჩვენ მივესალმებით ყველას, ვინც დაინტერესებულია ამ კვლევაში ჩართვით, ჩვენთან ერთად თანამშრომლობით და შესაბამისად, იმიტომ რაც უფრო მეტი პარტნიორი იქნება ამ კვლევაში, მით უფრო ყოვლისხმოვანი, მით უფრო დამაჯერებელი და მით უფრო ზუსტი ინფორმაცია იქნება დადებული საბოლოო ჯამში. და ანუ კონფერენცია რასაკვირველია, ეს ზუსტად ის პლატფორმა არის, სადაც სწორედ ესეთი სახის კვლევები უნდა გაჟღერდეს. რა ტიპის სამუშაოების შედეგად შედგა ეს კვლევა? ეს იყო თქვათ ინფორმაციის დამუშავება თუ უშუალოდ იმ სექტორებთან ურთიერთობაც, რომელზეც თქვათ ამ კვლევაში არის აქცენტები აკეთებული, იმიტომ რომ მაინტერესებს როგორი არის გარდა თქვათ პოლიტიკური წრეებისა, კერძო სექტორის თქვათ დამოკიდებულება ასეთი საკითხების მიმართ და მათი აღქმა ამ პრობლემის. ამიტომ მნიშვნელოვნად აღიქვამენ ისინი თვითონ ამ საკითხს. კვლევას აქვს ორი ნაწილი, ერთი არის ანუ რაოდენობრივი, თვისობრივი რაოდენობრივი ეს რასაკვირველია სტატისტიკური ანალიზი, ღია წყაროების ანალიზი, პირველი ეტაპი სწორედ ამ ღია წყაროების სტატისტიკური ინფორმაციის ანალიზს, თავმოყრასთან ანალიზს ემსახურება. რასაც თქვენ საუბრობთ, ანუ უკვე კერძო სექტორის კონკრეტული თქვათ მოთამაშეების დამოკიდებულებას ამასთან დაკავშირებით, ეს უკვე შემდგომი ეტაპია, ანუ ცოტა რომ აგიხსნათ, ზოგადად პირველი ეტაპი მთავრდება კონკრეტულ სექტორში წამყვანი ეკონომიკური სუბიექტების დადგენით და იმ სუბიექტების დადგენით, სადაც რუსული გავლენა მეტნაკლებად ვლინდება. აი უკვე შემდეგი ეტაპი არის ამ სუბიექტების უფრო დეტალური შესწავლა. თანაც მნიშვნელოვანია ასეთი კვლევებით კიდევ ერთხელ წარმოჩენა იმ რეალობის, რომელშიც დღეს ვიმყოფებით და ეს იგივე არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ხო? რუსეთი მხოლოდ საქართველოთი არ ინტერესდება, მას ბევრად მასშტაბური გეგმები აქვს და ბევრ განვითარებულ და სოფლის ნომერ პირველ ეკონომიკებშიც ცდილობენ საკუთარი პოზიციების გამყარებას. ჩვენთვის დღეს რამდენად მნიშვნელოვანია ამაზე ხაზგასმა და აქცენტის გაკეთება? ჩვენთვის ძალიან კრიტიკულად მნიშვნელოვანია საქართველოსთვის ამ თემებზე საუბარი, ასეთი ტიპის კვლევის წარმოება, იმიტომ რომ თვითონ კვლევა იმდენად სიღრმისეულია და მეცნიერული კვლევა არის, რომელიც დაეხმარება ძალიან ბევრ, თქვათ, მოქალაქეების დონეზე რო ვისაუბროთ, ბევრ მოქალაქეს ალბათ დაეხმარება თვალი აუხილოს თუ რა ხდება ჩვენს გარშემო და ვერ ხვდებით ან ვერ ვაცნობიერებთ, დაეხმარება ორგანიზაციებს, რომლებიც ამ მიმართულებით მუშაობენ, კიდე დამატებითი რესურსი ქონდეთ ინფორმაციის სახით და ნუ დაგვეხმარება ჩვენ საქართველოსაც, იმიტომ რომ ეს არის ძალიან მასშტაბური მნიშვნელოვანი კვლევა. ჩვენ ახლა ამერიკის შეერთებულ შტატებშიც ვიყავით ამ კვლევის ფარგლებში, რომ კონფერენციის ფარგლებში უფრო სწორედ საორგანიზაციო საკითხებთან დაკავშირებით და იმდენად დიდი ინტერესი გამოიწვია ამ კვლევამ ისეთ ორგანიზაციებში, როგორიც არის თუნდაც ატლანტიკის საბჭო, რომ
ატლანტიკური საბჭო რომ მათ გთხოვეს საბოლოო შედეგების პრეზენტაცია ვაშინგტონში, რაც ძალიან დიდი წარმატება უკვე ჩვენთვის და ძალიან დიდი აღიარებაა უკვე საერთაშორისო მასშტაბით. ზუსტად კვლევის მნიშვნელობიდან და საქართველოს უნივერსიტეტის აქტიურობით ამ საკითხების გამო მოხდა ისე, რომ ეს ადამიანები, რომლებიც იქნებიან კონფერენციაზე წარმოდგენილი და ეს არის დაახლოებით 20 ადამიანი, რომელიც ზუსტად ამ მიმართულებით მუშაობს თავის საქმიანობაში, ესე იგი გადაწყვიტეს, რომ საქართველოში ჩამოსულიყვნენ და ეს დღე გაეტარებინათ, თუნდაც ძალიან მოკლე ვიზიტებით, მაგრამ ეს დღე გაეტარებინათ ჩვენთან ერთად. თვითონ უნივერსიტეტის მიზანი და მნიშვნელობა რა არის ამ შემთხვევაში და რას აპირებთ მომავალში, იმიტომ რომ ინფორმაციის გაზიარების გარდა მნიშვნელოვანია უკუ რეაქციების თქვა შესწავლა, დაკვირვება და რაიმე ფორმით მასთან აყოლა. როგორი არის გეგმები? ზოგადად გეგმები ბევრი და დიდი გვაქვს. ერთ რამეს დავამატებდი უბრალოდ, რომ ეკონომიკური კვლევა და ანუ ეკონომიკური სექტორის მიმოხილვა და ანუ ჩვენი ამ პროექტის განხორციელება მხოლოდ ნაწილი. ხო, კონფერენცია მხოლოდ ეკონომიკურ სექტორს არ ეძღვნება, კონფერენცია ეძღვნება პოლიტიკურ, სამხედრო, კულტურულ და ღირებულებების სფეროსაც. ანუ ბევრი სფერო არის დაფარული, სადაც რუსული გავლენები ვრცელდება და საერთო ჯამში ძალიან დიდ შედეგს იძლევა. ეხლა მარტივად მე ჩემ მოგონილი არ არის, ეხლა ეს ჩინელი სტრატეგოსის მოგონილია, ომი არის ყველაზე წარმატებული იმაში, როცა ძალის გამოყენება არ გჭირდება, ისე აიძულებ მოწინააღმდეგეს რომ დაგნებდეს. ხო, ამ შემთხვევაში ეს რუსული რბილი ძალა, გავლენები და არ ვქით ამას ჰიბრიდული ომი თუ როგორც გნებავთ, ზუსტად ეს გამოვლინება არის, რომ მრავალ სექტორში ვლინდება ეს გავლენები, სამხედრო, პოლიტიკურში, კულტურულში, ღირებულებებში, ეკონომიკურში, რასაკვირველი, ეს არის კომპლექსური მიდგომა და სწორედ ამ გავლენების წამოტივტივება, მოდი ასე ვთქვათ, ზედაპირზე ჩვენება, რომ რეალურად ყველა სექტორში თუ გაიზარდა ეს დინამიკა, საერთო ჯამში ეს იმდენად მძიმე იქნება და იმდენად გაუმარტივდება ჩვენს დე-ფაქტო მოწინააღმდეგეს და ოკუპანტს, მისთვის სასარგებლო და ჩვენი სახელმწიფოებრიობისთვის არასასარგებლო პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება, რომ მას ომის წარმოება არც კი დასჭირდება და ეს არის სწორედ სახიფათო, რომ ჩვენი საზოგადოება ვერც კი აცნობიერებს ნელ-ნელა რომ უახლოვდებით იმ ზღვარს, როცა ისეთ გადაწყვეტილებებს მივიღებთ ისე მარტივად, რაც ჩვენ სახელმწიფოებრიობას საბოლოო ჯამში ანგრევს. და ჩვენი უნივერსიტეტის როლი სწორედ ჩვენ ამაში ვხედავთ, რომ უნდა გამოვავლინოთ ესეთი მომენტები არა მხოლოდ ეკონომიკაში, ასევე პოლიტიკაში, სხვა სფეროებში და საზოგადოებას და ჩვენი აკადემიკური წრის ამ შემთხვევაში პირველი ამოცანა სწორედ ეს არის, რომ აკადემიურ წრეს და ფართო საზოგადოებას და შესაბამისად პოლიტიკის მიმღებ პირებს დავანახოთ, რომ ასე მარტივად არ არის, როგორც ეს თითქოს ყოველდღიურად გვეჩვენება. ჩვენი მოწინააღმდეგე კომპლექსურად გვიდგება, მას აქვს დრო, საშუალება და ჩვენ უნდა კარგად ვიცოდეთ, რომ ჩვენ ამდენი დრო, ამდენი საშუალება არ აქვს და რაც უფრო მალე მოვახდენთ რეაგირებას და საფრთხის ჩვენებას, მით უფრო მეტი დრო გვაქვს გადარჩენისთვის. და მეტი ინფორმირებულობა გვჭირდება ამისათვის. კვლევა თავისთავად მნიშვნელოვანია და კარგი როდესაც გვაქვს შესაძლებლობა, რომ მათ შორის სატელევიზიო ეთერიდან ვისაუბროთ ამ თემაზე, მაგრამ კვლევას არ თქვენ მოქალაქეები ახსენეთ. კვლევას არ გაეცნობა ადამიანი ესე დამოუკიდებლად, რა ფორმით აპირებთ, რომ ის იყოს უფრო ფართო მასშტაბით გავრცელებული და რეალურად იყოს ეფექტური, ანუ მიღწეული იყოს მიზანი, როდესაც საუბრობთ, რომ მეტი ადამიანი იყოს ინფორმირებული და მეტმა ადამიანმა იცოდეს იმ საფრთხეების შესახებ, რაზეც ახლა საუბრობთ. აი, როგორც ამ კონფერენციის მზადების პროცესში ჩვენ აქტიურად ვიყენებთ მედია საშუალებებს და გვინდა რომ ეს მესიჯი მივიდეს საზოგადოებამდე, ასევე ვახსენე რომ ჩვენ აქტიურად გავდივართ რეგიონებში და ამისთვის არ ვიშურებთ არც ძალას და არც მონდომებას, მივდივართ რეგიონებში და საუბრობთ მოსახლეობასთან, როგორ უნდა მოხდეს, თქვა, ფაქტების გადამოწმება, რა არის ყალბი ინფორმაცია, რა არის პროპაგანდა, რა არის რუსული გავლენები, რატომ არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი ევროინტეგრაცია და ასე შემდეგ. ამ ტემპის შეჩერებას ჩვენ არ ვაპირებთ, ჩვენ პულსზე გვიჭირავს, მე მგონია რომ ხელი, რაც ხდება დღეს და რა საფრთხების და გამოწვევების წინაშე დგას დღეს საქართველო, ვაპირებთ რომ გავაგზავნოთ ამ მიმართულებით საქმიანობა, არ შევჩერდეთ და ვფიქრობთ რომ ამ კვლევის დასრულების შემდეგ ჩვენ დავიწყებთ ახალ კვლევას, რომელიც უფრო ფართო მასშტაბიანი იქნება, ჩვენ ამერიკის შეერთებულ შტატებში
სექტორებში მივიღეთ ძალიან დიდი გამოხმაურება, როგორც უკვე აღნიშნა და ინტერესი, რომ უფრო ფართო მასშტაბიან კვლევაში ისინი ჩაერთონ თავისი ექსპერტებით და მგონია, რომ კიდევ უფრო მეტ რამეს ვეტყვით საზოგადოებას, შევეცდებით კიდევ უფრო მეტად ავამაღლოთ მათი ცნობიერება და დავანახოთ როგორ მუშაობს რბილი ძალა, ვინ არის საქართველოს ეგრეთ წოდებული მტერი და როგორ უნდა მოვახდინოთ მასთან ეგრეთ წოდებული შებრძოლება. ჩვენ დავბეჭდავთ სხვათა შორის მოხსენებას და ანუ ბეჭდვითის სახით იქნება იმის საშუალება, რომ გაეცნოთ შედეგი. და იმედი მაქვს მეტი ადამიანი გაისმენთ, რომ ინფორმაცია ამ შემთხვევაში არის ძალა, რომელიც ერთადერთი შესაძლებლობა არის, რომ მოწინააღმდეგესთან კონდეს ძალა დაპირისპირების და ალტერნატიული სიმართლის თქვათ გაცნობის. მადლობა იმისათვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად და მადლობა საინტერესო ინფორმაციისთვის. კვლევის დეტალებზე აუცილებლად კიდევ უფრო დაწვრილებით და ღრმად საუბარს შევეცდებით. კიდევ ერთხელ მადლობა იმისთვის, რომ იყავით საქმიანი ეთერში. კალაძე საქართველოს უნივერსიტეტის სოციალურ მეცნიერებათა სკოლის დირექტორს და ლაშა ძებისაშვილს ამავე უნივერსიტეტის პოლიტიკის მეცნიერებებისა და საერთაშორისო ურთიერთობების დეპარტამენტის ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. კვლევასთან დაკავშირებით პრეზენტაცია კი 17 ივნისს არის დაგეგმილი და დეტალურად მთელი დღის განმავლობაში ამ კვლევის შესახებ შეგეძლებათ ინფორმაციის მიღება და რა თქმა უნდა ამ კონფერენციაში მონაწილე ადამიანების მოსაზრებების და მათი გამოცდილების გაზიარება. ახლა სარეკლამო პაუზა გველდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით. ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა საქართველოს მთავრობას ფინანსური დახურვის დოკუმენტაციის წარსადგენად ვადების გახანგრძლივებას თხოვა. მთავრობა დათანხმდა შეთავაზებას. საქართველოში ახალი დაცული ტერიტორია პონტოს მუხის აღკვეთილი შეიქმნა. საქართველოს ბანკის ფინანსური მხარდაჭერით კი თბილისში ჰილტონი აშენდება. სასტუმრო 201 ნომრიანი უნდა იყოს და ის კოსტავას ქუჩაზე სოფლის მეურნეობის სამინისტროს ყოფილ შენობაში განთავსდება. საქართველოს პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე სიეტლში ვიზიტისას სოფლიო მასშტაბით პორტების ერთ-ერთი უმსხვილესი ოპერატორის SSA მარინის აღმასრულებელ დირექტორს და აღმასრულებელ ვიცე-პრეზიდენტს შეხვდა. საუბრის ძირითადი თემები კი საქართველოში განხორციელებული ეკონომიკური რეფორმები იყო, ასევე მიმდინარე და დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტები. ყურადღება გამახვილდა ანაკლიის ღრმაწყლოვან პორტზე, რომელიც პრემიერმა სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტად შეაფასა. ბახტაძემ თქვა, რომ პორტი იმ ხედვის ნაწილია, რომელიც ტრანსპორტის და ლოჯისტიკის მიმართულებით საქართველოს რეგიონულ ჰაბად გადაქცევას ისახავს მიზნად. გუშინვე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანთან მაიკ პომპეოსთან შეხვედრის შემდეგ თავად პომპეოს მიერ სიტყვით გამოსვლისას, რომელიც მედიისთვისაც იყო ხელმისაწვდომი, ითქვა, რომ გამოთქვამს იმედს პომპეო, რომ საქართველოს ანაკლიის პორტის პროექტის მშენებლობას ბოლომდე მიიყვანს და მისივე თქმით ეს პროექტი საქართველოს დაახლოვებს თავისუფალ ეკონომიკებთან და ქვეყანას თავიდან აარიდებს რუსეთსა და ჩინეთის ეკონომიკური ზეგავლენის სფეროში შესვლას. მაიკ პომპეომ პორტის მნიშვნელობის შესახებ მამუკა ბახტაძესთან ერთად გამართული ბრიფინგის დროს ისაუბრა. ამასობაში საქართველოში ანაკლიის განვითარების კონსორციუმმა მთავრობას ფინანსური დახურვის დოკუმენტის წარსადგენად ვადების გახანგრძლივებას თხოვა. BMG-ს ანაკლიის პროექტის განმახორციელებელ ანაკლიის განვითარების კონსორციუმში უთხრეს. ამასთან დაკავშირებით ისინი აღნიშნავენ, რომ მათი თხოვნა ვადების გახანგრძლივების შესახებ მთავრობის უახლოეს ხდომაზე იქნება განხილული. კომპანიაში არ აკონკრეტებენ რა ვადით გადაიწევს. კონსორციუმის ვალდებულება წარმოადგენს ფინანსური დახურვის დოკუმენტაცია. ანაკლიის განვითარების კონსორციუმს ფინანსური დახურვისათვის დრო 15 ივნისამდე ჰქონდა, ანუ ამ კვირის ბოლომდე ვადების გახანგრძლივება კი საჭირო გახდა, რადგან ამ დრომდე ანაკლიის პორტის პარტნიორი 4 საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტი მთავრობასთან შეთანხმებას ვერ ახერხებს. ვადების გადაწევასთან დაკავშირებით მთავრობის პოზიცია ასეთია. ისინი ანაკლიის კონსორციუმის შეთავაზებას თანხმდებიან. ანაკლიის კონსორციუმი აქციების ემისიაზე განაცხადს უკვე ეროვნულ ბანკში უახლოეს მომავალში გააკეთებს. თავად კონსორციუმში იმასაც განმარტავენ, რომ სეფში განაცხადის წარსადგენად დოკუმენტაცია მზადდება, თუმცა საბოლოო გადაწყვეტილება პროექტის ინვესტორ ბანკებსა და მთავრობას შორის შეთანხმების მიღწევაზე იქნება დამოკიდებული. მეტროსადგურების მდგრადობის კვლევა 2019 წლის ბოლოს დასრულდება. ამასთან დაკავშირებით თბილისის მერმა გუშინ განაცხადა, კალაძე აღნიშნავს, რომ კვლევის დასრულების შემდეგ გაკეთდება მეტროსადგურების რეაბილიტაციის პროექტი და სამუშაოები დაიწყება. მერის თქმითვე, რეაბილიტაციის პროცესის გადავადება იმიტომ მოხდა, რომ მერიას სურს ყველანაირად დაზღვევლები იყვნენ შესაძლო რისკებისგან.
პირველი რასაც ვაკეთებთ, ეს არის მდგრადობის შეფასება, კონსტრუქციული მდგრადობის შეფასება. ამის შემდეგ გაკეთდება პროექტი, იმიტომ ჩვენ არ გვინდა მივიღოთ ისევ ის შედეგი, რაც იყო მაგალითად ვარკეთილის მეტროს შემთხვევაში, ხო? ამიტომ რასაც ვაკეთებ, გვინდა რომ იყოს ხარისხიანად გაკეთებული და უსაფრთხოება მაქსიმალურად იყოს ყველაფერი განსაზღვრული, ისე რომ რაიმე პრობლემები არ შეიქმნას. საქმე ეხება ძალიან ბევრ ადამიანს და ის გახსოვთ რაც მოხდა ვარკეთილის მეტროში და ეხლა ყველანაირად უნდა დავიზღუდოთ თავი. რატომღაც საქართველოს მხოლოდ ინვესტორებს ეძებს 10-20 მილიონიანი ინვესტიციით, არადა უბრალო ბიზნესმენებიც ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის. ამასთან დაკავშირებით BMG-თან საშა ტერნესმა გერმანიის ეკონომიკური გაერთიანების მმართველი საბჭოს თავმჯდომარემ ისაუბრა. გერმანიის ელჩი ამბობს, რომ პირველი, რასაც გერმანული და ზოგადად უცხოელი ინვესტორები ქვეყანაში აკურდებიან, ეს პოლიტიკური სტაბილურობაა. ფიქრობ ის, რასაც პირველ რიგში აკვირდებიან გერმანელი და ზოგადად უცხოელი ინვესტორები არის პოლიტიკური სტაბილურობა, ისევ როგორც კანონის უზენაესობა ქვეყანაში. განსაკუთრებით საუბარი მაქვს ისეთ ინვესტორებზე, რომელთაც გრძელვადიანი ეკონომიკური საქმიანობის გეგმები აქვს საქართველოში. აპირებენ შექმნან მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილები. ისინი დიდი ყურადღებით აკვირდებიან ამ ინდიკატორებს. გარდა ამისა, მნიშვნელოვანია მაღალკვალიფიციური სამუშაო ძალა და აქ მოიაზრებიან არა მხოლოდ აკადემიური განათლების, არამედ პროფესიული განათლების მქონე ადამიანებიც. ინვესტორებისთვის მნიშვნელოვანია მუშახელისა და მენეჯერების კომბინაცია ქვეყანაში. საქართველოს ამ კუთხით კარგ პოზიციაზეა, თუმცა ციფრები იმასაც ადასტურებენ, რომ ქვეყანას აქვს უფრო მეტის პოტენციალი და რესურსი, რათა განაგრძოს განვითარება ამ თვალსაზრისით. ფიქრობ ბევრი გერმანელი ინვესტორისთვის და არა მხოლოდ ინვესტორებისთვის, არამედ ბიზნესისთვის, რომელიც საქართველოში საქმიანობას ეწევა და სხვათა შორის აქვე დავამატებ, რომ ამ ორ შორის ძალიან დიდი განსხვავებაა და რატომღაც საქართველოს მხოლოდ ინვესტორებს ეძებს 10-20 მილიონიანი ინვესტიციით, არადა უბრალო ბიზნესმენები ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისათვის. პარლამენტმა საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები აირჩია. საბჭოს შემადგენლობა 5 წევრით არის განსაზღვრული და კენჭისყრაზე 5-ვე კანდიდატი იყო წარდგენილი. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საბჭოს წევრები გახდნენ ოლივიე რუსო, ტიმო ვიჰერკენტა, მაიკლ რიდლი, ჟან ფრედერიკ პოლსენი და დავით ციკლაური. ფონდი უნდა იყოს საპოლიტიზებული, ამასთან დაკავშირებით კი საინვესტიციო საბჭოს წევრმა დავით ციკლაურმა პარლამენტის ჯანმრთელობის დაცვის და სოციალურ საკითხთა კომიტეტის სხდომაზე სიტყვით გამოსვლისას ისაუბრა, ვიდრე ზოგადად კენჭისყრაზე დადგებოდა წევრების დამტკიცების საკითხი, მან ისიც აღნიშნა, რომ საბჭოს პირველი ამოცანა საინვესტიციო პოლიტიკის დოკუმენტის შექმნა, რაც შეეხება ინვესტირების ნაწილს, კანონის თანახმად ეს ნაწილი საკმაოდ შეზღუდულია. პროგრამაში დანერგი მომავალის ცვლილებები შევიდა, რომლის თანახმადაც ხეხილის ბაღების კომპონენტის ფარგლებში თანადაფინანსების და ფართობის მოცულობა, ასევე სარწყავი სისტემების მოწყობის კრიტერიუმები იქნება განსაზღვრული. ამ ცვლილებების მიხედვით ბაღების კომპონენტში ნაცვლად სულ მცირე გასაშენებელი 1 ჰექტარი ფართობისაგან ისაზღვრა 9 ჰექტარი. ერთ ბენეფიციარზე მაქსიმალური თანადაფინანსების ოდენობა კი 100.000 ლარის ნაცვლად არ უმეტეს 250.000 ლარი იქნება. გარდა ამისა, ფინანსური დახმარება ითვალისწინებს პოტენციური ბენეფიციარებისათვის მიზნობრივი ფულადი დახმარების გამოყოფას თანადაფინანსების სახით, როგორც მთლიანი მრავალწლოვანი კულტურების ნერგების შეძენის, ასევე წვეთოვანი სარწყავი სისტემების მოწყობისა და ბენეფიციარის სურვილის შემთხვევაში შუა და საყრდენი ბოძების შეძენის ან და სიტყვის საწინააღმდეგო ბადეების მოწყობის მიზნით. ეროვნული უსაფრთხოებისა და მედია კომუნიკაციების 2018-2019 წლის სასწავლო კურსის დახურვა შედგა და საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრში კურსის მონაწილეებს სერტიფიკატები გადაეცათ. პროგრამა საჯარო მოხელეებისათვის, კვლევარებისათვის და მედიის წარმომადგენლებისათვის არის და მის მონაწილეებს შესაძლებლობა ჰქონდათ 1 წლის განმავლობაში სხვადასხვა მიმართულებით საინტერესო დისკუსიებს და განხილვებში მიეღოთ მონაწილეობა. საზოგადოების განვითარება არა მარტო საქართველოში, არამედ ყველა ქვეყანაში საჭიროა. ეს ცენტრი არის პლატფორმა ინტერაქტიული ინფორმაციების გაცვლის. ეს არის შესაძლებლობა სხვადასხვა სფეროს ადამიანებისთვის მოისმინონ საინტერესო მოსაზრებები და ინფორმაცია ექსპერტებისგან, აკადემიკოსებისგან, დიპლომატებისგან და საერთაშორისო საზოგადოების წარმომადგენლებისგან. საქართველოს სტრატეგიული ანალიზის ცენტრთან თანამშრომლობა ჩვენ 2013 წლიდან დავიწყეთ. ჩვენ გვაქვს ერთობლივი პროექტი, რომელიც ითვალისწინებს ეროვნული უსაფრთხოებისა და მედია კომუნიკაციების პროგრამის წარმართვას. დღემდე 200-მდე სტუდენტმა დაამთავრა ეს კურსი. დღეს ჩვენ ერთ-ერთ მორიგ გამოშვებაზე ვართ.
დღევანდელი დღე მნიშვნელოვანია ჩვენთვისაც და ჩვენი კურსდამთავრებულებისთვისაც. უკვე მე-6 ნაკადი გამოვუშვით ამ კურსის მეშვეობით, იფართოვებენ თავიანთ ცოდნას და ახდენენ თავიანთი უნარჩვევების განახლებას, გაძლიერებას. რაც რა თქმა უნდა საბოლოო ჯამში წაადგება ჩვენი საზოგადოების და ჩვენი ქვეყნის განვითარებას. განვიხილავთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, რომელიც საუკუნეში როგორიც არის ეროვნული უსაფრთხოება და მედია კომუნიკაცია. კურსი არა მხოლოდ პრობლემებზე ვსაუბრობთ, არამედ ვეძებთ გზებს და იდეებს, რომლითაც შეიძლება ეს პრობლემები მოგვარდეს. საქართველოს ქართული ღვინო და მსოფლიო ეს უწყვეტი ჯაჭვია, რომელსაც ახალი გზები სჭირდება, ბაზრები და გადაწყვეტილებები. ამიტომაც ყოველ წელს ექსპო ჯორჯია საერთაშორისო ღვინის მაგისტრებს და ექსპერტებს უყრის თავს ქართული ღვინის დასაგემოვნებლად, შესადარებლად და საუკეთესოების შორის საუკეთესოების გამოსავლენად. გამონაკლისი არც წლევანდელი წელია. კონკურსი გუშინ დაიწყო და დღეს გრძელდება, თუმცა ღვინის კვირაული ამით არ დასრულდება, რადგან ამავე დროს ღვინის და ალკოჰოლური სასმელების რიგით მე-12 საერთაშორისო გამოფენაც უნდა გაიხსნას. რა კრიტერიუმებით ფასდება ქართული ღვინო და რა ღონისძიებებია დაგეგმილი საგამოფენო ცენტრში? დეტალები შეგვიძლია მარიამ ადამიანის სიუჟეტში ვნახოთ. თავს მსოფლიოს გავაგებინეთ, მგონი რომ ქართული ღვინის ფესვები უძლიერესი და თანაც ძალიან ძველია, რომ ის სათავეს უხსოვარი პერიოდიდან ისტორიის სათავიდან იღებს, ხოლო ქვევრის საქართველოს სიმბოლოა. თუმცა ამაზე კიდევ ძალიან ბევრს ვილაპარაკებთ, განსაკუთრებით მიმდინარე კვირაში, რადგან ექსპო ჯორჯია ჯერ ღვინის საერთაშორისო კონკურსს, შემდეგ კი გამოფენას მასპინძლობს. საქართველოს კარგად არ იცნობს, მაგრამ უყვარს, რადგან მის მიწაზე ის ვენახი იზრდება, რომლითაც ღვინო იწურება. სასმელი, რომლის ერთი წვეთით საკმარისია, რომ გაიცნონ და სათანადოდ შეიყვარონ ქართული ერი, გენი და ქვეყანა. თეთრი და წითელი, მშრალი, ნახევრად ტკბილი, როზე, ქვევრის თეთრი, ქვევრის წითელი. გაგრძელება უსასრულოდ შეიძლება, ეს კი ქართული ღვინის მრავალფეროვნებაზე მეტყველებს. ამიტომაც საჭირო ხდება საუკეთესოებს შორის საუკეთესოს გამოვლენა. ამის გამო წელიწადში ერთხელ მსოფლიო დონის ღვინის მაგისტრები საქართველოში იკრიბებიან და ადგილობრივ ღვინოს ამოწმებენ, როგორც ფიზიკოსები უწოდებენ, გიფსმარანიონის ეფექტზე. თუ როგორ იცვლება სითხის ზედაპირული დაჭიმულობა მისი ქიმიური შემადგენლობის მიხედვით. ეს დიაგნოსტიკური მეთოდია. თუ ღვინის პატარა წვეთები ჭიქას შიგნიდან ეკვრის, ნიშნავს, რომ ღვინო მშრალია და მას სპირტის მაღალი შემცველობა აქვს. თუ კი ღვინის წვეთები ნელად ჩამოდის მინის ზედაპირზე, ის უფრო მოტკბოა და ნაკლებ ალკოჰოლს შეიცავს. საქმის მცოდნეები ამგვარ სუსტ ნაკადს ღვინის ცრემლებს უწოდებენ. ქართულ ღვინოებში ყველაზე მეტად მისი მრავალფეროვნება და უნიკალურობა მომწონს. დავუყურებ მას არა როგორც სასმელს, არამედ როგორც ქვეყნის კულტურას, ისტორიასა და ტრადიციას, რომელიც ძალიან ბევრ წელს ითვლის. ყველა სახეობა მიყვარს, თუმცა მაინც გამოვარჩევ ქისსა და საფერავს, რომლებიც აუცილებლად მსოფლიომ უნდა გაიცნოს, რადგან მათ უდიდესი პოტენციალი აქვთ გაუწიონ კონკურენცია სხვა წამყვანი ქვეყნების მიერ წარმოებულ ღვინოებს. აქ ყველაფერი მნიშვნელოვანია: სუნი, ფერი, ვიზუალი, გემოვნური თვისებები, არომატი და მისი შემადგენლობა. ამ ელემენტების სინთეზით კი საბოლოოდ საუკეთესო ღვინო იკვეთება. სათქმელად მარტივია, თუმცა რეალურად ღვინის მაგისტრებს 91 კომპანიის 307 ნიმუშის დაგემოვნება. მათი ობიექტურად შეფასება და გამორჩევა უწევთ. რაც შეეხება ჯილდოს, ღვინის საერთაშორისო კონკურსზე გამარჯვებულებს ოქროს, ვერცხლისა და ბრინჯაოს მედლები, ჟიურის ფავორიტს კი ტროფი გადაეცემა. ჟიური შედგება ძირითადად უცხოელი ღვინის ექსპერტებით. ყავს 8 ჟიურის წევრი, აქედან არის 3 ქართველი ღვინის ექსპერტი. ჟიურის თავმჯდომარეობს ბრიტანელი ღვინის ექსპერტი და ღვინის მაგისტრი ტიმ ატკინი. წარდგენილი არის 91 კომპანიის 307 ნიმუში, სულ არის 7 კატეგორია. ღვინოები ფასდება ინდივიდუალურად, ისინი ერთმანეთს არ ეჯიბრებიან. გამარჯვებული 13 ივნისს ღვინისა და ალკოჰოლური სასმელების რიგით მე-12 საერთაშორისო ფესტივალზე გამოვლინდება, რომელიც ამავე დღეს იხსნება და 15 ივნისამდე გაგრძელდება. ასე რომ ჩაინიშნეთ, დედაქალაქში ღვინის კვირეული დაიწყო. JP Morgan-მა და მათი ანგარიშის მიხედვით საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაცია ევროობლიგაციების გამოშვებ ქართულ კომპანიებს შორის ყველაზე მაღალი სანდოობით გამოარჩია. JP Morgan-ის წარმომადგენლები სხვათა შორის საქართველოში მაისში იმყოფებოდნენ და ეს ანგარიშიც ამის შემდეგ არის მომზადებული. მთავარი განსახილველი საკითხები და გამოწვევები, რომელიც პოზიტიურ შეფასებასთან ერთად არსებობს, სწორედ ამაზე უნდა ვისაუბროთ სტუმართან. ომარ ოკბაიძე, საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის დირექტორი, ფინანსურ საკითხებში შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით.
პირველ რიგში გილოცავთ ასეთ წარმატებასთან დაკავშირებულ აღიარებას JP Morgan-ისგან, რომელიც საკმაოდ მნიშვნელოვანი აღიარება არის. მაისში გამართული შეხვედრებიდან მინდა დავიწყოთ ეს ამბავი. რასთან დაკავშირებით იყო აქ შეხვედრები, რა მოკვლევებით ჩატარდა, ვიცი რომ იყო ძალიან ბევრი კომუნიკაცია და რაზე დაყრდნობით შეგაკეთდა ის შეფასება, რომელიც გაკეთდა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ მიუსალმებით თქვენს მაყურებელს. მაისში შედგა საკმაოდ წარმომადგენლობითი ვიზიტი იყო JP Morgan-ის დაახლოებით 8-10 კაცისგან შემდგარი. ისინი შეხვდნენ ემიტენტებს საქართველოსდან მოგეხსენებათ ემიტენტების რაოდენობა ყოველწლიურად მატულობს ამჯერად სილკნეტი დაემატა ასევე შეხვდნენ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს მათ შეისწავლეს მდგომარეობა არსებული თქვათ ემიტენტების ფინანსური მდგომარეობა აქ შედიოდა როგორც რკინიგზა ასევე კერძო კომპანიები მაგალითად საქართველოს ბანკი ასევე სილკნეტი რომელიც ახალი ემიტენტია ასევე ნავთობის და გაზის კორპორაცია ძირითადი კრიტერიუმი რითაც დასახელდა საქართველოს ნავთობის და კორპორაცია ყველაზე საიმედო ემიტენტად ამ შემთხვევაში განპირობებული იყო მისი მდგრადი ფინანსური მდგომარეობიდან გამომდინარე და იმ პოზიტიური დინამიკიდან გამომდინარე რომელიც არსებობს კომპანიაში თქვა თუ გადავხედავთ ბოლო რამდენიმე წლის ფინანსურ შედეგებს ფინანსური მაჩვენებლები უმჯობესდებოდა ეს დინამიკა შენარჩუნებულია ამჯერადაც ამის ძირითადი განმაპირობებელი ფაქტორი არის დივერსიფიკაციის პოლიტიკა რომელიც კორპორაციას ჩავშალოთ რა მიმართულებით ეს აღნიშნა JP Morgan-მაც რასთან დაკავშირებით გააკეთა თქვენს აქცენტი ჩავშალოთ თქვენი სამუშაო რისკენ არის მიმართული დივერსიფიკაცია რა მიმართულებებით ანუ ის სამუშაო აღწეროთ რაზე დაყრდნობითაც მიიღეთ შეფასება რომელიც ამ ანგარიში მოხდა დიახ როგორც ანგარიში არის აღნიშნული შემოსავლების ძირითადი წყარო კვლავ რჩება გაზის ტრეიდინგი, ასე ვთქვათ, ანუ ბუნებრივი გაზის ყიდვა, გაყიდვის ოპერაციები, თუმცა დაახლოებით 2015 წლის სექტემბრიდან ექსპლუატაციად შევიდა გარდაბნის პირველი თბოელექტროსადგური. ეს არის თანამედროვე ტიპის თბოელექტროსადგური, რომელიც არის ძალიან ეფექტური თბოელექტროსადგური იმ კუთხით, რომ დაუშვათ, რომ შევადაროთ არსებულ ბლოკებს დღეისთვის, ვთქვათ, იგივე მტკვარი და მესამე-მეოთხე ბლოკთან შედარებით არის ორჯერ უფრო ეფექტური გულისხმობ იმას, რომ 1 კილოვატი ელექტროენერგიის წარმოებისათვის ორჯერ ნაკლები ბუნებრივი აირი სჭირდება. უკვე რამდენიმე წელია რაც ოპერირებს გარდაბნის თბოელექტროსადგური და მისი კონტრიბუცია იზრდება კორპორაციის მთლიანად ფინანსურ შემოსავლებში. რა წილი უკავია დღეს? დაუშვათ ფინანსური საოპერაციო მოგების დაახლოებით 50% დღევანდელი მდგომარეობით არის გარდაბანი ერთის მიერ გენერირებული. ამჯერად არის კიდე მეორე პროექტი, გარდაბნის მეორე თბოსადგური, რომლის მშენებლობის დაახლოებით 90% არის უკვე დასრულებული და ჩვენ დაგეგმილი გვაქვს რომ ის შევა ექსპლუატაციაში წლის ბოლოს 2020 წლისათვის უკვე იქნება მუშაობა 2020 წლისთვის აუცილებლად იქნება უკვე მუშაობა მდგომარეობაში ექსპლუატაციაში შესული ტესტირება გატარებული და ასე შემდეგ ეს არის ანალოგიური დიზაინის თბოელექტროსადგური, თქვათ იგივე გარდაბანი ერთთან შედარებით დიზაინი არის თითქმის ანალოგიური, ოდნავ გაუმჯობესებული, თქვათ იქ აქვს სხვადასხვა ტიპის დაუშვათ აქვს black start-ი არის, თქვათ ესე ტექნიკური მახასიათებელი, რომელიც გულისხმობს იმას, რომ მას შეუძლია, თქვათ, გარე ელექტროენერგიის გარეშე გაშვება შესაძლებელია მისი, თქვათ, ამ შემთხვევაში უფრო საიმედოა. რაც შეეხება გენერაციას 230 მეგავატიანი, ისე როგორც გარდაბანი 1, ანალოგიური, ანუ წლის განმავლობაში დაახლოებით 1.2 კილოვატ-საათის გენერაციას აწარმოებს. ეს დაახლოებით ორივე თბოსადგური საკმარისი არის, რომ შევადაროთ და მასშტაბის კუთხით, თქვათ, თბილისის მომარაგებისთვის საკმარისი იქნება ორივე თბოსადგურის მუშაობა. მისი კონტრიბუციაც მნიშვნელოვანი იქნება, თქვათ, საოპერაციო მოგებაში, მას შემდეგ რაც შევა ექსპლუატაციაში გარდაბანი 2, ეს 75% უნდა იყოს, როგორც 75% იქნება საოპერაციო მოგების. შეიძლება მეტიც იყოს იმ მდგომარეობისთვის. მნიშვნელოვანი წელი იქნება თბოელექტროგენერაციას ამ შემთხვევაში. ამ დროს თქვენ სამიზნე მაჩვენებლად 2020 წლისათვის, უბრალოდ 5 წელიწადში 2018 წლის ბოლოსკენ იყო ამ დაკავშირებით განცხადება, რომ შემოსავლის მილიარდამდე გაზრდას ელოდებით. რა წილი იქნება მათ შორის ამ ახალ პროექტებს ამასთან დაკავშირებით და რა გეგმებით ხართ ამ შემოსავლის სამიზნე მაჩვენებლისაკენ, თქვათ, მისაღწევად დღეს წარმოდგენილები?
შემოსავლების კუთხით თუ ელექტროგენერაციის წილი იქნება დაახლოებით 40-50%-მდე ამ მთლიანად მილიარდზე, თუმცა საოპერაციო მოგების კუთხით უფრო მნიშვნელოვანი წილი ეჭირება თუ ელექტროგენერაციას, იმიტომ რომ უფრო მაღალი მარჟები არის, ასე ვთქვათ, თუ ელექტროგენერაციაში, ვიდრე ვთქვათ გაზის ტრეიდინგის ოპერაციებში, სადაც ბოლო წლების განმავლობაში მარჟები მცირდებოდა, გამომდინარე იქიდან რომ კორპორაცია ახორციელებს სუბსიდირებას სოციალური სექტორის აქედან გამომდინარე მცირდებოდა მარჟები, თუმცა ამ ხრივაც ჩვენ ველოდებით პოზიტიურ დინამიკას, იმიტომ რომ შახტენიზის მეორე ფაზის ექსპლუატაცია იწყება მომავალ რამდენიმე წლებში უკვე მნიშვნელოვნად გაიზრდება გაზის მოცულობები, ასე ვთქვათ, და შესაბამისად მარჟების გაიზრდება დაახლოებით გათვლა თუ გაქვთ რამდენი შეიძლება იყოს ეს ზრდა? ეს ზრდა თვითონ გაზის ტრეიდინგის შემოსავლების კუთხით დაახლოებით საუბარია 20-30%-იან ზრდაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. თუმცა უფრო მნიშვნელოვანია თვითონ მარჟის და ანუ ვთქვათ უფრო მეტ მოგებას მივიღებთ, ასე ვთქვათ, 1000 კუბური მეტრი გაზის გაყიდვიდან ასე. დღეს დაახლოებით რა წელს იკავებს სოციალური გაზის ნაწილი თქვენს პორტფელში? ჩვენ პორტფელში მთლიანად ვთქვათ სოციალური გაზში ვოპერირებთ, ვთქვათ 2018 წლის განმავლობაში მთლიანად სოციალური გაზი იყო, თუმცა წელს რაღაც რამდენი შეგიმცირეთ ამან მოგება? აქ საუბარი არ არის მოგების შემცირებაზე, აქ საუბარი იმაზე, რომ მარჟა არის ძალიან მცირე, ანუ ვთქვათ ეს არ არის ზარალიანი სეგმენტი, ასე ვთქვათ, თუმცა მოგება არის ძალიან მინიმალური. 2019 წელს ჩვენ ასევე დავიწყეთ ოპერირება კომერციულ სექტორში, თუმცა აქ არ არის მნიშვნელოვანი მოცულობებზე საუბარი. გასაგებია. რა გეგმები გაქვთ კიდევ 2019 წლისათვის? რას უნდა ველოდოთ უახლოეს მომავალში? 2019 წლისთვის მთავარი არის გარდაბანიორის თბოსადგურის დასრულება და ექსპლუატაციის შეწყვეტა. რომელიც 90% უკვე გაკეთებულია. თუმცა იქ არის ტესტირების ეტაპი, სხვადასხვა ეტაპები არის, თქვათ იქ ლიცენზიის მიღება და ასე შემდეგ. ვარაუდობთ რომ ეს დასრულდება მეოთხე კვარტალში ამ წლის. შემდეგ გვაქვს კიდევ ერთი ძალიან დიდი პროექტი, ეს გაზსაცავის პროექტი არის. რომელიც რამდენიმე წელია, რაც პროექტად არის ჯერ და რა ეტაპი გვაქვს? წელს უკვე გამოვლინდება საბოლოო გამარჯვებული EPC კონტრაქტორი, რომელიც ააშენებს ამ გაზსაცავს 2011 წელს უკვე დაიწყება სამუშაო, 2021 წელს 2020 წლის ბოლოს უკვე დაიწყება უკვე სამუშაოები, პირველი ეტაპი სამუშაოების, რომელიც გულისხმობს თქვათ იქ ორი ჭაბურღილის გაბურღვას და მონაცემების დამატებითი მონაცემების შეგროვებას და უკვე აქედან გამომდინარე 2021 წლიდან უკვე აქტიური ეტაპზე გადავალთ ამ საატენდერო თქვათ შერჩევით მოხდება ამ კომპანიის შერჩევა თუ ტენდერიც ხდება, ტენდერი ამჟამად მიმდინარეობს, ტენდერი მიმდინარეობს საერთაშორისო ბანკების წესებით, რომელიც თქვათ საკმაოდ კომპლექსური და მკაცრი წესებია, ასე თქვათ, მიყვებით ამ. უნდა ვიცოდეთ შედეგები. რამდენიმე თვეში სავარაუდოდ გვეცოდინება უკვე გამარჯვებული კონტრაქტორი კომპანია, შორტლისტი უკვე შედგენილია, რამდენიმე 3-4 კომპანია არის უკვე შესული ამ შორტლისტში. გასაგებია, დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ და კიდევ ერთხელ გილოცავთ იმ აღიარებას, რომელიც JP Morgan-ის ანგარიში გაზისა და ნავთობის კორპორაციის მიმართ დაფიქსირდა. ომარ ოგვაიძე, საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციის დირექტორს ფინანსურ საკითხებში მას მისლობდით საქმიანი დილის ეთერში. ახლა მცირე სარეკლამო პაუზა გულდება და რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით.
საბერძნეთში ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები 7 ივლისს გაიმართება. ირანმა გამდიდრებული ურანის წარმოება დააჩქარა. უკრაინის რადა მისი დათხოვნის შესახებ შელობას იწყებს. ოფიციალური კიევი მოლდოვას შუამავლობას ითავაზება. ამასობაში ევროკავშირის 5 ქვეყანა მოლდოვას კრიზისში მშვიდობიანი გზით გადაჭრისაკენ მოუწოდებს. ამასობაში რუსეთის საგარეო უწყებამ ზადარეს, რომ მოლდოვას ახალ ხელისუფლებასთან ითანამშრომლოს. მოკლედ, მსოფლიო როგორც ასეთი თავის სტილშია და მოლდოვის ამბებზე ვიდრე გადავალთ, იქამდე არც საქართველოს უნდა დაგვაუწყდეს, მით უმეტეს ძალიან საინტერესო გზავნილები მივიღოთ ამერიკის შეერთებული შტატებისგან და დარწმუნებული ვარ, რომ სწორედ ამ თემით ვიწყებთ საუბარს ბუკა პეტრიევსთან, რომელიც მთელ მსოფლიოს მიმოიხილავს და საინტერესო პოლიტიკურ თემატიკაზე გააკეთებს აქცენტებს. ბუკა, დილა, მშვიდობისა, მოგესალმები. მოგესალმები, ანა, სალამები. გუშინ მაიკ პომპეოს განცხადებაზე უნდა დავიწყოთ მე მგონი საუბარი, რომელიც პრემიერთან შეხვედრის შემდეგ ღიად გაკეთდა და უკავშირდებოდა ქვეყანასთან პარტნიორობის გარდა ძალიან მნიშვნელოვან თემას, ეს იყო პორტის საკითხი, რუსეთი, ჩინეთი, ამერიკა და საქართველო. ნამდვილად დილამშვიდობის მოგესალმებით, ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ ქართველების პატივმოყვარეობა დაკმაყოფილებულია ერთ მნიშვნელოვნად. გაცდა ამერიკის შეერთებული შტატები რუსეთის დაპირისპირების კონტექსტში საქართველოს როლს უკვე ისეთ გლობალურ მასშტაბურ ლოკაციაზე ვართ, რასაც ქვია ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მხრიდან ჩინეთის და რუსეთის კონტექსტში საქართველოს უმნიშვნელოვანესი ინფრასტრუქტურული პროექტი ანაკლიის პორტის დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფოთის უკაცრავად ქუთაისის პორტს არ ეხებოდა ნამდვილად, რომელსაც ყოფილი დეპუტატი ლობირებდა. მე შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოსთვის ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი დღე და ძალიან მნიშვნელოვანი გზავნილი. ანაკლიამ უკვე თავისი საქმე ნამდვილად ძალიან წინ გადადგა ნაბიჯები საქართველოს საერთაშორისო რუკაზე და საერთაშორისო გეოპოლიტიკურ რუკაზე მოქცევის თვალსაზრისით. რაც შეეხება სხვა გზავნილებს, მე პირდაპირ ვიტყვი, რომ ამასთან დაკავშირებით კომენტარი მოვისმინოთ, რას ამბობს მაიკ პომპეო უშუალოდ ამ გამოსვლისას, რომელსაც ახლა ეთერში ხედავთ. St. George famously slaying the dragon. I hope that Georgia completes the port project. The project and others will enhance Georgia's relationship with free economies and prevent Georgia from falling prey to Russian or Chinese economic influence. Those pretended friends do not have Georgia's best interests at heart. Georgia's growth as a free nation after nearly a century of Soviet communism proves it's on the right track. We're proud to be a good partner for them. We have to keep working together to guard against the risk that these hard-won gains will be lost and to ensure that Georgia has a continued future anchored firmly in the West. მოკლედ ეს იყო განცხადება პორტთან დაკავშირებით, მაგრამ კიდევ ბევრი საინტერესო თემა იყო და ამ თემებზე ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება იყო, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ნატოსთან მიმართებაში, სასამართლო რეფორმასთან მიმართებაში, არჩევნების აუცილებლობასთან, დემოკრატიულად ჩატარების აუცილებლობასთან მიმართებაში, მე რაც თავი მახსოვს, ნურავინ შეიცხადებს, ეხლა რომ ეს რა სასწაული პირველად გახმიანდა, რაც თავი მახსოვს ჩვენი მეგობარი სტრატეგიული პარტნიორი ამერიკის შეერთებული შტატები მუდმივად ხაზს უსვამს და აპელირებს ხაზს უსვამს სასამართლო რეფორმის გატარების აუცილებლობას, ხაზს უსვამს დემოკრატიულად არჩევნების ჩატარების აუცილებლობას, მაგრამ არ ყოფილა არასდროს რომ ასე კაფიოთ და კონკრეტულად ყოფილიყო გამოკვეთილი ერთ კონკრეტულ მნიშვნელოვან ინფრასტრუქტურულ პროექტზე, კონკრეტულად ანაკლიის პორტზე და მის მნიშვნელობაზე, მისი შესრულების მნიშვნელობაზე ხაზგასმა. მე არ მახსოვს ნამდვილად, დიდი ხანია მაქვს ურთიერთობა ამერიკის შეერთებულ შტატებთანაც და საერთაშორისო ურთიერთობებშიც ვიცი, რომ ეს არის ძალიან კონკრეტული მგზავნილი, რომელიც არის ახალი იმ ზოგად სურათში. ასევე რა თქმა უნდა უაღრესად მნიშვნელოვანია რომ საუბარი იყო სასამართლო რეფორმაზე, საუბარი იყო აუცილებლობაზე, საუბარი იყო დემოკრატიულად არჩევნების ჩატარების აუცილებლობაზე. გულწრფელად ვიტყვი რომ ოპოზიციის საქმეა ისაუბროს რომ საგანგაშო განცხადებები იყო
ხელისუფლების საქმეა სახელმწიფო ძალის რომ ძალიან დიდი მხარდამჭერი განცხადებები იყო მე გულწრფელად ვიტყვი რომ ეს იყო ძალიან სერიოზული ძალიან დამაიმედებელი და ძალიან სასარგებლო განცხადებები და გზავნილები რომელიც ღიად გაკეთდა ჩვენი ყველაზე ძლიერი ყველაზე აქტიური მხარდამჭერი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის სახელმწიფო დივნის მხრიდან ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დივნის მხრიდან ჩვენი საქმეა უკვე და ჩვენთვის სავალდებულოა ყველამ ერთად დავსწრეთ და მივიღოთ სწორი გადაწყვეტილებები რა კეთდება სწორად რა არ კეთდება სწორად ძალიან მნიშვნელოვანია სხვათა შორის ასევე რომ გენერალური ხაზი განზოგადოებულად რომ თქვა საქართველოს სწორ გზაზე დგას საქართველოს გაუძლო 2008 წლის რუსეთის აგრესიას და საქართველოს დგას სწორ გზაზე თავისი განვითარების ამ განვითარების გზაზე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამერიკის შეერთებული შტატები აძლიერებს მხარდაჭერას თავდაცვის და უსაფრთხოების უზრუნველყოფის კუთხით იქ იყო თავდაცვის და მზაობის პროგრამის GDRP-ის პროგრამის მნიშვნელობაზე საუბარი იქ იყო უმნიშვნელოვანესი გზავნილი ნატოში გაწევრიანებასთან დაკავშირებით რომ ის კონკრეტულად პრეზიდენტ ტრამპის და კონკრეტულად მთელი ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის სახელით უფლებამოსილი იყო განეცხადებინა რომ ყველაფერს გააკეთებს საქართველოს მხარდასაჭერად ნატოში ინტეგრაციის საქართველოს ნატოში ინტეგრაციის თვალსაზრისით და ამ გზაზე რა თქმა უნდა ეს ყველაფერი მიმართული არის ჩვენი ქვეყნის კეთილდღეობისთვის და რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ გავიმეორებ რომ ეს იყო იმ კონტექსტში მოხსენიებული, როდესაც სულ საუბრობ ჩვენ გადაცემებში ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის გლობალურ დაპირისპირებაზე, რუსეთის პოზიციონირებაზე, რამდენად მნიშვნელოვანია საქართველოს დემოკრატიული განვითარება და მისი ინფრასტრუქტურის სრულყოფა და უზრუნველყოფა რამდენად მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატებისთვის. 2 კვირის სულ ცოტათი მეტის უკან იყო საქართველოში ჩინეთის საგარეო საქმეთა მინისტრი კლასიკურად ჩინურად ჩუმად ჩაიარა ამ ვიზიტმა რა თქმა უნდა და აი სულ რაღაც 15-16 დღეში საქართველოს პრემიერ-მინისტრი იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში და იქიდან გვესმის მართლაც უმნიშვნელოვანესი გზავნილები მე ვთვლი რომ ამას სწორი გაანალიზება სწორად მიღება სწორად აღქმა ჭირდება არ დაგავიწყდეთ რომ წინ არის კიდე ჯონ ბოლტონთან ეროვნული უსაფრთხოების საკითხებში მრჩეველთან შეხვედრა იქ კიდე უფრო მეტად იქნება რეგიონულ და გლობალურ ჭრილში საქართველოს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის თანამშრომლობაზე საუბარი ეს ასპექტი უაღრესად მნიშვნელოვანია თუ გავითვალისწინებთ რომ პარალელურად მიდის ნიუსები იმის თაობაზე რომ რუსული S-400-ები განთავსდება მიუხედავად ყველაფრისა თურქეთი ვერ მიიღებს ამ შემთხვევაში ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან F-35-ებს იქით თუ შევხედავთ ირანთან მიმართებაში არსებულ დაძაბულობას არსებულ მაღალ ტემპერატურას საქართველოს როლი ამ შემთხვევაში მნიშვნელოვნად იზრდება და ამ როლს, ამ სიტუაციას და ამ ვითარებას უნდა გამოყენება, უნდა სწორი გზავნილებით, ერთიანი გზავნილებით მიმართვა და ამ შემთხვევაში ყველაზე მაქსიმალურის მიღება საქართველოსთვის, რაც შეიძლება რომ ამ ვითარებაში მივიღოთ, იმიტომ რომ წინ არის ნატოს სამიტი, საიუბილეო სამიტი, წინ არის ბევრი ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება და საპორტო იქნება თუ საჰაერო ინფრასტრუქტურის, სამხედრო საჰაერო ინფრასტრუქტურის განვითარებას გულისხმობ, ეს ყველაფერი საქართველოს საკეთილდღეოდ იქნება. ერთი კიდევ ერთ ხაზს გავუსვამ, ეს იყო მეგობარი ქვეყნის, ნამდვილი მეგობარი ქვეყნის გზავნილები. ეხლა ცოტა ხანში მოვისმენთ გრიგორი კარასინის მხრიდან, ალბათ შოიგუც აყვება მას, რა არის სრულად განწყობილი ქვეყნის გზავნილები, როდესაც თიც გიქნევს, ყურს გიწევს, დავალებას გაძლევს, რომ რას ქვია იქ რაღაცა ნატოსთან ურთიერთობას აღრმავებთ, ავითარებთ და ასე შემდეგ არ ადარდებს არანაირად. ჩვენი არც პირიქით ადარდებს, რომ არ განვითარდეთ დემოკრატიულად, ადარდებს, რომ არ შევდგეთ როგორც დემოკრატიული სახელმწიფო, ამიტომ ეს განსხვავებაა ძალიან თვალნათელია, რაც არ უნდა
იარონ აქ სპუტნიკის და Russia Today-ის ინსტრუქტორებმა ეს არ იმუშავებს არც ერთ შემთხვევაში თუ ჩვენ საზოგადოება ვიქნებით სწორად ერთიანად ამ ძალისხმევაში, რასაც ქვია საქართველოს დემოკრატიული განვითარება და მივაღწევთ საბოლოო შედეგს, რომელსაც ამდენი ხანია ესე რუდუნებით ჩვენი წინაპრებიც და ყველა თითოეული ჩვენთაგანი ზრუნავს ამ გზის განვითარებას. ამასობაში მოდი ტრამპის და ჩინეთის ურთიერთობების გაგრძელებაზეც ერთი-ორი სიტყვა ვთქვათ, ახალი სანქციებით ემუქრება დონალდ ტრამპი ჩინეთს, მისთვის ეს რომ ცხელი თემაა, მნიშვნელოვანი თემაა და ჩვენთან დაკავშირებითაც რატომ არის ჩინეთის ხსენება ასეთი განსაკუთრებული მნიშვნელობის, ეს კიდევ ერთი დასტური არის, კონკრეტული პირობებია წამოყენებული, ივნისიც მოვიდა ამასობაში. 28-29 ივნისს არის იაპონიის ქალაქ ოსაკაში შეხვედრა, ეხლა ძალიან რთული იქნება რაიმე ფსონის გაკეთება, საერთოდ პროგნოზი დიდი უმადური რამ არისო, მე ნამდვილად იტყვიან ისე გამოვა თუ ასე გამოვა, თუ ააცილებ, რომ აი ესენი სულტყილა ლაპარაკობ, მე მაინც გონია, რომ ეს შეხვედრა შედგება. მე მაინც გონია, რომ ტრამპი თადარიგს იჭერს, რომ მან მე ეს ქულები, ესე ვთქვათ, ვიტამინები მიიღოს ამ შეხვედრიდან, რომ აი შეხვედრა შედგა, რაღაცა გარკვეული ტიპის დათმობები გარღვევა არ იქნება ნამდვილად, მაგრამ რაღაცა გარკვეული ტიპის დათმობები შეიძლება მოხდეს ჩინეთის მხრიდან და ტრამპი ამ შემთხვევაში რეალურად ამას გაიფორმებს, რა თქმა უნდა, ამის წყინვალე შემსრულებელია, გაიფორმებს როგორც დიდ გამარჯვებას, დიდ წარმატებას, სი ძინპინსაც ხარზე ხელს დაახდებს და იტყვის, რომ ის არის მისი ნამდვილი მეგობარი, კიდე დაპატიჟებს გოლფის სათამაშოდ მარალაგოში, მაგრამ ეს გაგრძელდება. ეს არ არის მარტივი საქმე, იმიტომ რომ აქ საუბარი ეხება 600 მილიარდ სავაჭრო ბალანსს, რომელიც არსებობს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის. ეხლა იმუქრება, რომ დარჩენილი კიდევ 300 მილიარდის პროდუქციაზე უნდა შემოიღოს დამატებითი ტარიფები, თუ არ შედგება შეხვედრა. თუ არ შედგება შეხვედრა, ეს ძალიან საინტერესო ისეთი ფორმულირება, საერთოდ მინდა გითხრათ, რომ გლობალურად საყოველთაო შეშფოთებას და ნერვიულობას იწვევს ამერიკის შეერთებულ შტატებსა და ჩინეთს შორის ეს სავაჭრო ომები და ურთიერთდაძაბულობები, იმიტომ რომ რეალურად ეს აისახება საბოლოო ჯამში, აისახება ყველა სხვა მნიშვნელოვან მოთამაშეზეც. ევროკავშირი იქნება ეს იგივე რუსეთის ხათაშორის აქედან გარკვეულ მოგებას ნახულობს, ხელს ითფობს ამაზე, როდესაც ჩინეთს და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის დაძაბულობაა, მაგრამ ისე ლოკალურ დონეზე მარტივად, იმიტომ რომ რუსეთს თავისი გასაჭირები აქვს, მასშტაბებით თავისი აქვს, პატარა ადგილობრივი მასშტაბები აქვს და იმის სტარდი აქვს კიდევ უფრო მეტად, რომ ინვესტიციები გადის მისი ქვეყნიდან და ჩინეთი მას ჭირდება როგორც პარტნიორი. მაგრამ მუდმივად უნდა გაესვას ამას ხაზი, ჩინეთის როლი სულ უფრო და უფრო მკაფიო ხდება ჩრდილავს სხვა ყველა მნიშვნელოვან ეკონომიკებში სამეულშია, რა თქმა უნდა და ევროკავშირთან მიმართებაში დღეს ჩინეთი გაცილებით უფრო ძლიერად პოზიციონირებს იგივე ტექნოლოგიებში, იგივე ვაჭრობაში, იგივე ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელებაში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომაც აი ამ დიდი ესე ვთქვათ ოძეკების შერკინებაში რომ საქართველოს აუცილებლად მოხდებოდა, ეხლა ეს ჩვენი წილხვედრობის ამბავი არის და ნამდვილად ესე ერთმა გვარგუნა ეს დიდი ფუნქცია და მისია და ამოცანა და აუცილებლად უნდა ჩვენი სწორი პოზიციონირება უნდა მოახდინოთ. დღეს დილას უყურებდი ზუსტად სიუჟეტს კალიფორნიული ღვინოების ჩინეთში მიწოდება შეწყდა. ფაქტიურად ნუამდე დავიდა, ძალიან შემცირდა. მაშინ როდესაც ჩინეთი მთავარი მომხმარებელი ხდება, უახლოეს პერიოდში ყველაზე მსხვილი მომხმარებელი იქნება ღვინისმა დაიწყეს. ჩინეთში ღვინისმა დაიწყეს, რაც ქვია ჩვენებურად, ისე ქართულად და სერიოზულად, ამიტომაც ქართველ მეღვინეებსაც, ღვინის წარმოებლებსაც დიდი ასპარეზი ეშლება და არც ერთ შემთხვევაში არ ნიშნავს ბუნებრივია, რომ რაღაც ზურგი უნდა ვაქციოთ ჩინეთთან გვაქვს
ძალიან მნიშვნელოვანი თავისუფალი ვაჭრობის. ხო, თან ღვინის ნაწილში თუ ავიღებთ, ძალიან დიდია ამ ექსპორტის მიმართულებით და ამიტომ ახლა ზურგი ვაქციო ჩინეს და ამ ბაზარს, როცა ჩასანაცვლებელი ცნობილი ბაზარი. არც არ მოგვიწო, არც არავინ არ მოგვიწოდებს ამაზე. ჩვენ ყველა ნიშა უნდა დავიკავოთ, სადაც გამოთავისუფლდება, თქვა, ნებისმიერ სხვა შემთხვევაში, სადაც შესაძლებელი იქნება ეს ჩვეულებრივი კონკურენციის თავისუფალი ბაზრის პრინციპებია და სადაც შეძლებს ჩვენი ქართველი მეწარმე რომ დაიკავოს ის ნიშა, ერთმა ხელი მოუმართოს და ესეც უნდა იყოს ეს ჩვენ ეკონომიკას გააძლიერებს. რაც შეეხება ღვინის წარმოებელ სხვა ქვეყანას, ჩვენ მეგობარ სახელმწიფოს მოლდოვას დიდი ამბები აქვს. დიდი აურზაური აქვს მართლა რეალურად, აი ესე ვთქვათ, კვენტინ ტარანტინოს ცნობილი ფილმი არის რეზერვუარის ძაღლები, როდესაც ყველაზე აქვს იქ პისტოლეტი მიშვერილი ერთმანეთზე, ეხლა ყველა პოლიტიკური ძალა არის ერთმანეთთან სერიოზულ დაპირისპირებაში. მაგრამ რომ დაჭირდა სამხედრო მოსამსახურების ხელმძღვანელობას განმარტების აკეთება, რომ არც ერთ პოლიტიკურ ძალას არ მიეპყრობიან ისეთი ძალიან მნიშვნელოვანი იყო. ეხლა არის ესეთი დროებითი, რამაც გამოიწვია პრინციპში ეს განსაკუთრებული კრიზისი, დროებითი ესე ვთქვათ შეთქმულება პრორუსულ და პროევროპულ ძალებს შორის ერთი ფაქტია და ცხადია, რომ მოლდოველი ხალხი უარს ეუბნება კორუფციულ სისტემაში ცხოვრებას, გამოუძიებელია, უпростоრე დაუჯელია ის ყველა ის პირი, რომელსაც აქვს კავშირი მოლდოვის ანგარიშებიდან 1 მილიარდი ევროს მითვისებას. ამაში სხვათა შორის პირდაპირ მინიშნებას აკეთებენ, რომ ამაში ხელი ურევია ყველაზე მდიდარ და ყველაზე გავლენიან მოლდოველ ბიზნესმენს ვლადიმერ პლახოტნიუკს, რომელიც ეხლა მაქსიმალურად ცდილობს, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება და რევს ამიტომ სიტუაციას, გადააყენებინა საკონსტიტუციო სასამართლოს პრორუსული სოციალისტების პრეზიდენტი იგორ დოდონი და მოქმედი პრემიერ-მინისტრი გახდა მოქმედი პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელი, დანიშნა ვადამდელი საპარლამენტო არჩევნები, თუმცა ამ დროს საპარლამენტო პოლიტიკური ძალების, როგორც გითხარით, აქუმის პროევროპული ძალების მაია სანდუს ხელმძღვანელობით შეუთანხმდა პრორუსულ ძალებს და მათ შექმნეს ერთობლივი მინისტრთა კაბინეტი. უკვე ლეგიტიმური თუ არალეგიტიმური ყოფილი მინისტრთა კაბინეტი უარს ამბობს ოფისების დაცარიელებაზე და უფლებამოსილებების გადაცემაზე, მაგრამ ჩემი ვარაუდით საბოლოო ჯამში მოვლენები მაინც ესე განვითარდება, იმიტომ რომ ამერიკის შეერთებული შტატები, რუსეთი, ევროკავშირი, აქ ეს არის თანხმობა არის, ერთსულოვნება არის, ძალიან საინტერესო სვლა გააკეთა ეხლა სულ ბოლოს ვლადიმერ პლახოტნიუკის პოლიტიკურმა გუნდმა, მათ უცებს სწრაფად მიიღეს გადაწყვეტილება მოლდოვის საელჩოს თელ-ავივიდან იერუსალიმში გადატანის თაობაზე. არ მგონია, რომ ეს სამაშველო რგოლი აღმოჩნდეს ოლიგარქის პოლიტიკური ძალისთვის. მე ვთვლი, რომ მათი დღეები დათვლილია. მაია სანდუმ დემოკრატიული ძალების ლიდერმა განაცხადა, რომ თუ არ მოხდა დროზე ხელისუფლების გადმობარება და გადმოცემა, მაშინ იძულებული იქნება ის, რომ მოუწოდოს ხალხს, საზოგადოებას, რომ გამოვიდეს ქუჩებში და დაისვას მათი გადაწყვეტილება და მათი არჩევანი. შესაბამისად, რეალურად მოვლენები ესე განვითარდება. ყველაფერი ვარდისფრად ნამდვილად არ არის მოლდოვაში, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიძახი, პრორუსული და პროევროპული ძალების დროებითი შერწყმა მოხდა გადაწყვეტილება იმისათვის, რომ მოეცილებინათ ხელისუფლებიდან და მმართველობიდან ოლიგარქი პლახოტნიუკი, რომელიც აკონტროლებდა ამ დრომდე ყველაფერს. შესაბამისად, მე მგონია, რომ მოვლენები კიდევ განვითარდება მომავალში, ესე ერთმნიშვნელოვნად ითქვას, რომ ან ევროპის მიმართულებით, ან დასავლეთის მიმართულებით ივლის, ან რუსეთის მიმართულებით, აქ რუსეთის სხვათა შორის ძალიან სწორად ათამაშებს თავის კარტს, რომ
პარტნიორულია, ესე ვთქვათ, საერთაშორისო პარტნიორებთან ზრუნავს მოლდოვის ბედიღვალზე, ჩართულია იმაზე, რომ მოხდეს რაღაცა კრიზისიდან ქვეყნის გამოყვანა და რეალურად წავიდეს ქვეყანა განვითარებისკენ, მაშინ, როდესაც დნესტრისპირეთში ყავს იქ ყავს სადამსჯელო არმია და საოკუპაციო არმია, რომელიც ნებისმიერ შემთხვევაში მზად არის ისეთივე წარმატებით და კიდევ უფრო მეტი წარმატებით არიოს და ამღვრიოს სიტუაცია, თუმცა რუსეთს თვითონ სახში აქვს სიტუაცია და ვითარება ამღვრეული პირველი მერცხალი შეიძლება ნამდვილად დაერქვას დღეს არის ხო კიდევ დაგეგმილი საპროტესტო აქცია არის დაგეგმილი დღეს ესე ვთქვა მიუხედავად იმისა ჩვენმა მაყურებელმა იცის დარწმუნებული ვარ მაგრამ მაინც შევახსენებ რომ რუსი ჟურნალისტის მიმართ ყველა ბრალდება მოიხსნა რუსეთის შინაგან საქმეთა მინისტრი გამოვიდა და განაცხადა რომ არარსებობის გამო ფაქტების არარსებობის გამო ექსპერტიზის ჩატარების შემდეგ ფაქტების არარსებობის გამო ჟურნალისტის მიმართ ყველა ბრალდება მოიხსნა მან მიმართა პრეზიდენტს შუამდგომლობით რომ სხვათა შორის ესეთი საკმაოდ მსხვილი ღლავების მოსკოვის უგროს ესე ვთქვათ მოსკოვის სამმართველოს უფროსის დიდი გენერალის და რუსეთის ნარკოტიკებზე კონტროლის სამმართველოს უფროსის ასევე მრავალვარსკვლავიანი გენერლის თანამდებობიდან მისი ფუნქციონირების მათი საქმიანობის შეჩერების თაობაზე მიმართა მიმდინარეობს გამოძიება საგამოძიებო კომისიას გადაეცა ყველა ეს ფაქტები ეს არის დემოკრატიული საზოგადოების მართა პირველი გამარჯვება რეალურად ძალიან სერიოზული რუსებისთვის რუსეთის ხელისუფლებისთვის ძალიან მოულოდნელი ძაფრი რეაქცია იყო საზოგადოების მხრიდან ძალიან მასშტაბური იყო საერთაშორისო თანამეგობრობის მხრიდანაც მაშინ როდესაც თან რუსეთის პრეზიდენტის რეიტინგი ისტორიულ მინიმუმზეა 31%-ზე დავიდა და 20 რიცხვში ხო რეიტინგის თვლა შეცვალეს და 131% გაუხდა ხელში მაგრამ ნუ თავს კი იტყუებენ მაგრამ რეალობა მაინც სხვა არის 20 რიცხვში აქვს პირდაპირი ხაზი რუსეთის პრეზიდენტს და მათ ამ შემთხვევაში კარგად დათვალეს, სწორად დათვალეს, რომ რაც მეტ ხანს გააჯანჯლებდნენ ამ კრიზისს მით უფრო მეტი რეალურად ზიანი მიადგებოდა მათ ხელისუფლების შენარჩუნებას, მაგრამ ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პირველი მერცხალი იყო, იმიტომ რომ ეს არ არის არც იმედია უკანასკნელი, მაგრამ პირველი არ იყო მას ვისაც ჩაუდეს თავისი პროფესიული საქმიანობისთვის ნარკოტიკი. 228 მუხლი ეკლა რუსეთში ესეთი პოპულარული და მოდური ჰეშტეგი გახდა რომ გადაარჩინიო 228 და ამ ნიშნით დაგეგმილი არის ამ ჟურნალისტის და ზოგადად სხვა ჟურნალისტების მიმართ ხარდამჭერი აქცია ვერ თანხმდებიან მოსკოვის მერიასთან თუმცა შეიძლება რაღაცა შეთანხმებამდე მაინც მივიდნენ და 16 ივნისზე გადათამაშდეს ბოლო ინფორმაციით მიმდინარეობს ამასთან დაკავშირებით მოლაპარაკებები რეალურად გამოჩნდა ის რომ რუსეთშიც კი ისეთ რეჟიმულ ქვეყანაშიც კი როგორიც არის რუსეთი ყველაფერი ერთი ხელის მოსმით არ გამოდის და ყველაფერი რაღაცის მიღწევა შეიძლება ისეთ ქვეყანაშიც კი როგორიც არის რუსეთი და შესაბამისად მიუღწეველი რაც დარჩა ეს არის ბრექსიტის საბოლოო სასწაული ამბები ანუ იქ რაღაცა ყველამ აღიარა რაღაცეები რომ ახალგაზრდობაში მაიმუნობდნენ ხუმრობენ კიდეც ბრიტანეთში რომ უფრო ნაკლები დარჩა იმ ადამიანებისთვის ვინც არ მოიხმარდა მეგონი ახალგაზრდობაში ნარკოტიკებს ნივთიერებებს ხო რა ხდება ის ათეული უკვე ცნობილია სერიოზული ათეულია მაინც ესე მინდა ვთქვა რომ გამოკვეთილი ესე ვთქვათ ლიდერი მორბენალი ამ რეისში არის ნაკლოვან საფეხბურთო გუნდში ნაკლოვან საფეხბურთო გუნდში არის ბორის ჯონსონი თუმცა ასევე განიხილება მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრის კანდიდატურას ათეული არის ძირითადად დაკომპლექტებული ან მოქმედი ან ცოტა ხნის წინ თანამდებობიდან წასული ძალიან სერიოზული მაღალი თანამდებობის მქონე კონსერვატორი ლიდერებისგან
უპირატესობას მაინც უფრო ბორის ჯონსონს მიანიჭებენ. ერთი რაც ყველაზე მნიშვნელოვანია იცოდეს ჩვენმა მაყურებელმა არის ის, რომ ამ ათეულიდან ყველა ერთმნიშვნელოვნად აცხადებს, რომ Brexit-ი შედგება. და აუცილებლად შედგება. არის მათ შორის განსხვავებები გზავნილის სიხისტეში, მაგალითად ჩინაგან საქმეთა მინისტრი მზად არის, რომ თუ კი ეს Brexit-ი შეთანხმებით არ შედგება, მაშინ შედგება ხისტი Brexit-ი, ანუ ყოველგვარი შეთანხმების გარეშე. ამ ათეულში მეტწილად დიდი ნაწილი მზად არის რეალურად შეთანხმების გარეშე გასასვლელადაც Brexit-ისთვის მზად არის. იმედია, რომ ეს არავითარი ზემოქმედების ქვეშ არ მოხდა და ეს რეალურად ეხლა ამ შემთხვევაში მართლა ძალიან სერიოზულ პოლიტიკურ ბრძოლაში არიან ჩართულები. ბორის ჯონსონმა გააკეთა ძალიან საინტერესო და მნიშვნელოვანი განცხადება, რომ ის მხარს უჭერს დონალდ ტრამპის შემოთავაზებას არ გადაიხადოს მიესალმება არ გადაიხადოს 60 მილიარდი დოლარი, რაც 38 მილიარდ ფუნტ სტერლინგს შეადგენს. ანუ ეს კომპენსაცია დიდი ბრიტანეთის გასვლისთვის. ის მზად არის ამისთვის, ვინაიდან ეს ფული ეკუთვნის ბრიტანელ ხალხს და ითხოვს ხელახალ მოლაპარაკებებს ევროკავშირთან. ევროკავშირი ამ დროს თავისაზე დგას, ფეხს არ იცვლის მიღებული შეთანხმებიდან. სიმართლე რო გითხრათ, ეს კიდე ერთი პანდორას ყუთის გახსნა იქნება ხელახლა რო დაუსხდნენ მოლაპარაკებებს. მე მგონია რომ Brexit-ი შედგება, მე მგონი მიუხედავად იმისა, რომ ჩემი სურვილია რომ დიდი ბრიტანეთი დარჩეს ევროკავშირის შემადგენლობაში, ახალ კომპოზიციაში ამ კანდიდატების არც ერთი კანდიდატი არ გამოირჩევა იმ ნიშნით, რომ მოუწოდებდეს ან რეფერენდუმისკენ, ან დარჩენისკენ. კი, ნამდვილად და 31 ოქტომბერს მაღალი ალბათობით ამ ფორმით თუ იმ ფორმით დიდი ბრიტანეთი ევროკავშირს დატოვებს. გასულდება თითქმის 2 წლიანი სქემა, რომელიც დაიწყო ძალიან მალე. ავარია როგორ დასრულდება, იმიტომ რომ იქ საუბარი არის ტრილიონებზე, ტრილიონ და რამდენიმე ასეულ მილიარდზე თუ შეთანხმების გარეშე მოხდა გასვლა იქ საბაზო კავშირის დარჩენა მნიშვნელოვანი იქნება მათ შორის სწორედ ფინანსური ინსტიტუტებისათვის და მსოფლიოში ლიდერი წამყვანი კომპანიებისათვის ამ გადაწყვეტილების მასშტაბები მათ შორის მათზე როგორ გამოვლენას მოახდენს. ანალიტიკა უნდა იყოს ასეთი. ეს კი ბუკა პეტრიაშვილი იყო, BMG-ის საერთაშორისო მიმოხილველი და მადლობა მას კიდევ ერთხელ დღეს ჩვენთან ერთად ყოფნისათვის. შემდეგ 4 შაბათს აუცილებლად დაგვიბრუნდება, იქამდე Forbes-ზე გამოქვეყნებული მისი ბლოგები უნდა ეკითხოთ, ამოშაბათსაც არ უნდა გამოგრჩეთ და შემდეგ ორშაბათსაც საინტერესო ამბები გელოდებათ. ახლა სარეკლამო პაუზის დრო არის და რამდენიმე წუთში გიბრუნდებით. განვაგრძობთ საქმიანი დილა. სამშენებლო დეველოპერულმა კომპანიამ მარდი ჰოლდინგმა პირველად ბინების გაყიდვა კრიპტოვალუტაში დაიწყო. კრიპტოვალუტით ანგარიშწორება შესაძლებელია დისტანციურად ელექტრონული საფულის მეშვეობით. იმ შემთხვევაში თუ კი მომხმარებელს Bitcoin, Litecoin და Ethereum ელექტრონული ანგარიში აქვს. დათია ჩაფუჭაძე შემოგვიერთდა, რომელიც თემაზე საუბარს უკვე სტუმართან ერთად გააგრძელებს. დათია, დილამშვიდობის. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ საკმაოდ საინტერესო თემით ვაგრძელებთ საქმიან დილას. კომპანია მარდი ჰოლდინგი პირველი კომპანია აღმოჩნდა, ვინც ბინების გაყიდვა კრიპტოვალუტით დაიწყო. როგორც კომპანიაში განმარტავენ, ანგარიშწორება გადახდის დღისთვის არსებული გაცვლითი კურსის შესაბამისად მოხდება. ამ გადაწყვეტილების მიღების მოტივებს და სამართლებრივ მხარეებზე კი უკვე კომპანიის ფინანსურ დირექტორთან თამარ დევაძესთან უნდა განვაგრძოთ საუბარი, რომელიც ბათუმიდან გვერდდება პირდაპირ ეთერში. მოგესალმებით თამარ, მადლობა თქვენი დროისთვის. კალტონ თამარ, პირველ რიგში მოდით ავხსნათ, რა შესაძლებლობებს აძლევთ მომხმარებელს და რა არის ის პირობები, რა პირობებითაც ბინის შეძენა შეუძლიათ თქვენთან ბინის ყიდვის მსურველებს? კომპანია უკვე 20 წელია რაც საქმიანობრივ დეველოპერულ ბაზარზე ოპერირებს, მაგრამ ძალიან ბევრი დასრულებული პროექტი ბაზაში, ძალიან ბევრი პროექტი საკორიანტი პროექტები. ჩვენი კომპანია საერთოდ მოხარებს როგორც საქართველოს თასზე კონვერსიულს, ასე ჩვენი ახალი პროდუქტია პატენტელი, რომელიც ან 2013 წლის უკვე გაიხება. ვაჭრობის სარესტორანო საქმიანობას ვატარებთ გვინეზე საქმეში გასულ ყოველთვის ცდილობთ უპასუხა ბაზის მომწევებისათვის მოვუყვებთ თანამედროვე ტექნოლოგიებისა და მომხმარებლის გამარტივებინა ეს პროცედურა.
ჩვენ მომხმარებელს ანუ თავაზობთ რაღაც გადახდის უფრო მარტივ მექანიზმად და გამომდინარე იქიდან რომ მოთხოვნა კრიპტოვალუტებზე გლობალური მასშტაბიდან გამომდინარე რომ ძალიან მაღალია და იმზადება. კალტონ თამარ, გადახდის ერთადერთი საშუალება პრინციპში ეროვნული ბანკის ორგანული კანონის მიხედვით არის ლარი. ანუ აუცილებელია რომ მეწარმეებმა პროდუქცია მიაწოდონ ლარში მომხმარებელს. მიუხედავად იმისა, რომ SEBI არ აკონტროლებს კრიპტოვალუტების, მაინტერესებს რამდენად ხომ არ მოდიხართ რაიმე ფორმით კანონთან წინააღმდეგობაში და ეს სფერო როგორ არის დარეგულირებული თქვენ შემთხვევაში? Antes probably technology also სამუდმივი პლატფორმა. Აი ეს პლატფორმა იგულისხმება რომ მედიცინაში ფიზიკის პრინციპებია და ტელეფონის აპლიკაციების კონკრეტული ინფორმაცია. მე ამ სიტუაციებში შესაძლებელია რომ ის იდეის გაკეთებას მაგრამ სპეციალურად ძალიან მარტივი, ძალიან სწრაფად იმაში მონახულების გარეშე. Dacă se înțelege lucrurile, așa asele înțelegă de cancarza, silia canoniere, politica treba, pasti toți sunt susținuți de banca că adune cadacema sunt de super cadacema cadacema în comerțul bancis milioare angariște. În momentul în care se nezică este este comerțul sunt de cea americană angariște. Ukraine is that is now multiple to and afternoon to take it all on the house and can actually what subject is level is standard it's another something that is Russia Somalia RNA is another thing that already how we said to ბატონ თამარ, შეთავაზება, რომელიც თქვენ გააკეთეთ ამ შემთხვევაში, უკავშირდება თუ არა, ან თქვენი ინიციატივა იყო, თუ თავად მომხმარებლების მოთხოვნის საფუძველზე გადაწყვიტეთ, რომ მსგავსი შეთავაზება გააკეთებინა. რატომ არის თქვენთვის საინტერესო მსგავსი შეთავაზება? Specific monitoring both the Bank advisor has maximum direction person of the universe. That's what the possibility that the ability to matter out the banana of the guys at the house, those that is all about the difficult thing. Something that is over that Muslim guys at the case, our Muslim Muslim maybe can it, and is indirectly something narrow, most that other how much is the bully boy, part of the dance and the November that you told the characteristics of the law on the Islamic way. The Daliban system can have that up to the document and the sorry, the variant, as you see the medium, it's possible to identify this match. In some military sectors, that no matter what, actually, body becomes კალტონ თამარ, თუ ყავთ უკვე დაინტერესებული პირები და თუ გამოჩნდა ისეთი, ვინც უკვე შეიძინა ბინა კრიპტოვალუტაში? ჯერჯერობით არ არის ეს ახალია, ამ პრეზიდენტის თავადებია, მაგრამ ის უკვე ინტერესია, და პოლიტიკა რეგულირება ძალიან დიდი მადლობა წარმატებებს გისურვებთ. ნახოთ როგორ იქნება შედეგები და სხვა კომპანიები რამდენად შესაძლოა შეუერთდნენ Mardi Holdings. ნახოთ რამდენად იქნება დაინტერესება მყიდველის მხრიდან თავარ დევაძე სამშენებლო დეველოპერული კომპანია Mardi Holdings-ის ფინანსური დირექტორი გვერდებოდა საქმიანი დილის ეთერში. ახლა კიდევ ერთი თემა გვაქვს ჩვენი მაყურებლისათვის. Statista Digital Market Outlook-ის კვლევის პროგნოზის თანახმად წელს მხოლოდ ჩინეთში 9 მილიარდზე მეტი ადამიანი თავის გადახდებს მობილური ტელეფონით განახორციელებს. დღეს სწორედ იმ ქვეყნების შესახებ უნდა მოგიყვეთ, რომლებიც ყველაზე მეტ მობილურ გადახდებს ახორციელებენ და სადაც გადახდის სისტემა ყველაზე მეტად არის განვითარებული. ანუკა ჯოხაძე გვერდება დეტალებით, ანუკა დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანა ბექა დილამშვიდობის. სოფლიოს ირგვლივ სულ უფრო მეტი ადამიანი საქონლის და მომსახურების შესყიდვისას ნახთ ფულად გადახდებს, ამჯობინებს, ელექტრონული გადახდის მეთოდებს ამჯობინებს. ეს ტენდენცია ჩვენს ქვეყანაში ბოლო წლებში განსაკუთრებულად შეინიშნება, მაგრამ იმ ქვეყნების ათეულში შესვლამდე, რომლებიც თავისი გადახდების განსახორციელებლად მობილურ ტელეფონს ხშირად იყენებენ, ჯერ კიდევ ბევრი გვიკლია. რეიტინგში მეათე ადგილს საფრანგეთი იკავებს, სადაც საბანკო ბარათების გავრცელების მაჩვენებელი 44%-ს უტოლდება. მთლიანად ქვეყნის მოსახლეობის დაახლოებით 80%-ს ინტერნეტთან აქვს ცნობა, ხოლო ელექტრონული ვაჭრობა კი ყოველწლიურად 11%-ით იზრდება. საფრანგეთზე დიდი ბრიტანეთი მოსდევს, სადაც იმის მიუხედავად, რომ მოსახლეობის დაახლოებით 99%-ს საბანკო ანგარიშები აქვს და ასევე 62% საბანკო ბარათებითაც სარგებლობს, ამ მიმართულებით
დაახლოებით ქვეყნის გარკვეულ ნაწილს საფინანსო ოპერაციების ელექტრონულად განხორციელება მაინც უჭირს. მოსახლეობის 74% კი აქტიურად იყენებს მობილურ გადახდებს. შესაბამისად, დიდი ბრიტანეთი ონლაინ შოპინგის კუთხით დასავლეთ ევროპაში ერთ-ერთი მოწინავეა. ამ ეტაპზე გაერთიანებული სამეფოს მოსახლეობის 91.6%-ს ინტერნეტთან წვდომა აქვს. ესპანეთი კი ერთ-ერთი ქვეყანაა, სადაც ბანკის ძალიან ბევრი ოფის შეხვდებით. აქ 100,000 ადამიანზე დაახლოებით 96 ბანკის ფილიალი მოდის. საინტერესოა ესპანეთში რამდენად არის განვითარებული ან უკან ონლაინ გადახდების სისტემა და სხვადასხვა კომპანიები მომხმარებელს ინოვაციური გადახდის სისტემებს თავაზობენ თუ არა, არსებობს თორე ბაზარზე მსგავსი შეთავაზების აქტიურობა. ანა, ესპანეთი ამ მიმართულებით საფრანგეთსა და დიდ ბრიტანეთს შეიძლება ითქვას, რომ უსწრებს. ბაზარზე ხშირად ჩნდება ისეთი ინოვაციური პროდუქტები, რომელიც მომხმარებელს გარკვეული ოპერაციების განხორციელებას უმარტივებს. მაგალითად, ციფრული საფულეები ან მობაილ ბანკინგის სისტემები. და აქვე აღსანიშნია, რომ ესპანეთი მთელ სოფლიოში მობილური ბანკინგის სისტემების მიხედვით მეოთხე ადგილზეა. ბრაზილიაში კი პირველად 2014 წელს ბრაზილიურმა საბანკო ჯგუფმა ბრადესკომ მობილური გადახდების სისტემა დანერგა. ბრადესკო ბრაზილიის ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი ბანკია და მას 5,000-მდე ფილიალი და 60,000-მდე ექსპრეს ოფისი აქვს. ალბათ არც ის არის გასაკვირი, რომ რეიტინგში ამერიკის შეერთებული შტატების დასახელდა, თუმცა ეს ქვეყანა მხოლოდ მე-6 ადგილს დასჯერდა. ამერიკაში მობილური გადახდებით ძირითადად ის ადამიანები სარგებლობენ, რომელთა ანაზღაურებაც წელიწადში 150,000 ამერიკულ დოლარზე მეტია. მობილური გადახდების დიდი ნაწილი კი მაღაზიებში Apple Pay-ის საშუალებით ხორციელდება. 5 ევროს კი რუსეთი ხსნის, სადაც 2017 წელს მაღაზიებში ყოველი მეხუთე შესყიდვა smartphone-ის მეშვეობით განხორციელდა. ონლაინ შოპინგისთვის მობილურ ტელეფონს კი ძირითადად 25 წლამდე მოქალაქეები იყენებენ. მეოთხე და მესამე ადგილებს კი ისრაელი და ინდონეზია იკავებს. როგორც დარგის ექსპერტები ამბობენ, ისრაელს ნამდვილად აქვს პოტენციალი სამეცნიერო ტექნოლოგიური საქმიანობა კიდევ უფრო განავითაროს. ინდონეზია რა კუთხით და მოხვდა ამ რეიტინგში, რა მდგომარეობა არის ინდონეზიაში ამ ნაწილში? ანა, საინტერესო შეკითხვაა, იმიტომ რომ რაც შეეხება ინდონეზიას მოსახლეობისთვის ყველაზე პოპულარული გადახდის მეთოდებად დღეს აქ სწორედ ელექტრონული საფულე და მობილური გადახდების სახელდება. ინდოეთში კი 2016 წლის 11 აპრილს მობილური გადახდის სისტემა ჩაეშვა. დღეს კი ინდოეთში ფულის გაგზავნა და მიღება ისეთივე მარტივია, როგორც მეილისა და SMS-ის გაგზავნა. ამ პლატფორმის შემოღებით მობილური გადახდებით ელექტრონული ვაჭრობის სტიმულირება მოხდა და ასევე მრავალი ადამიანისთვის ფინანსური მომსახურებები მარტივად ხელმისაწვდომი გახდა. პირველ ადგილს კი მობილური გადახდების სიმრავლით ჩინეთი იკავებს. ქვეყანაში ეს სისტემა იმდენად განვითარებულია, რომ ნაღდი ფულით გადახდა ერთგვარ უცნაურობადაც კი ითვლება. ჩინეთის ბაზარზე მობილური გადახდის ორი სერვისი მოქმედებს, ესენია WeChat Pay და Alipay, რომელსაც მილიონობით მომხმარებელი ყავს. საინტერესო რეიტინგია და მე მგონი საქართველოს არ ჩამორჩება ამ მონაცემებს და იმედი მაქვს, რომ ახლოს მომავალში კიდევ უფრო გაუმჯობესდება მithumetes საბანკო სისტემა ამის შესაძლებლობას იძლევა. მადლობა ანუკას საინტერესო მიმოხილვისათვის და რეიტინგებისათვის. ამ რეიტინგს ცოტა მოგვიანებით Forbes-ზე, BMG-ზეც წაიკითხავთ. იქამდე ჩვენ კიდევ ერთი სტუმრობა გველოდება საქმიანი დილის მაყურებლებისათვის. ოღონდ რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
დილის ეთერში ნინო ზამბახიძის რუბრიკის დროა. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს 19 წლის მარია მარგველიძეს გაგვაცნობს, რომელმაც რაჭაში საოჯახო სასტუმრო მოაწყო და მარანი აღადგინა. ტურისტებსაც მასპინძლობს სინეპრების დანატოვარი სახლის ახალი სიცოცხლის დაგეგმების შესახებ, რომელიც მარიამს აქვს სწორედ მისგან მოვისმეთ. მოგესალმებით, ნინო, დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა. კიდევ ერთ საინტერესო ისტორია გველოდება. ნამდვილად და მივესალმებით ჩვენ მაყურებელს. Ფიქრობ, რომ ტურისტული სეზონი გაიხსნა, განსაკუთრებით რაჭა ამ ნაწილში ძალიან მიმზიდველია და რაც ჩემთვის ყველაზე გასახარია არის ის, რომ უფრო მეტი ახალგაზრდა და უფრო მეტი ადამიანი უბრუნდება რეგიონს, ცდილობს, რომ თავისი მამაპაპისეული დანატოვარი აღადგინოს, უმასპინძლოს სტუმრებს და მათ შორის განავითაროს რეგიონი, შეამციროს მიგრაცია რეგიონიდან და ასევე წარმოაჩინოს თავისი ლამაზი კუთხე. სწორედ ვფიქრობ, რომ კარგი მაგალითი ამისი არის მარიამი და უფრო მეტ დეტალს მარიამისგან შევიტყობ. მარიამ, დიდი მადლობა ეთერში მობრძანებისთვის. პირველი შეკითხვა მაქვს ესეთი, რატომ გადაწყვეტე სოფელში დაბრუნება? მე ვიცი, რომ შენ აგრარულ უნივერსიტეტში სწავლობ, ქალაქში იღებ განათლებას. რა მიგიყვანა იქამდე, რომ უნდა დაბრუნებულიყავი რაჭაში? იმიტომ რომ როდესაც ჩემი მეგობრები ჩამოვიდნენ, მართლა აღთომანებას ვერ ფარავდნენ, რამდენად სხვანაირად დანახული გაქვს შენი რაჭა, რამდენად ესე ვთქვათ ახლებურად ძველის ახლებურად ესე ვთქვათ გადაკეთება შეძელი და როგორ მასპინძლობს სტუმრებს. რა მიგიყვანა იქამდე? იყო ეს შენი მეწარმეული სულისკვეთება, იყო ეს შენი ოჯახის იძულება, რომ უნდა დაბრუნებულიყავი რაჭაში, თუ ეს იყო უბრალოდ ის, რომ მიგრაცია შეჩერებულიყო რეგიონიდან და რაღაცა წვლილი შენ შეგიტანა ქვეყნის განვითარებაში? მოგესალმებით, პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. დავიწყებ იქიდან, რომ პროფესია მეღვინეობა ავირჩიე ჩემი ოჯახის საქმიანობიდან გამომდინარე, რაც ყველაზე ახლო და ნაცნობი იყო ჩემთვის. და ოჯახის რესურსებიც ამაში ხელს მიწყობდა ყველანაირად. და ვინაიდან ჩვენ სოფელში გვაქვს სასტუმრო, საოჯახო სასტუმრო და უკვე ძველი მარანი, გადავწყვიტე, რომ ჩემი ეს რესურსები და განათლება მთლიანად მომეხმარებინა მომავალში სწორედ ჩემი სახლისთვის. და გადავწყვიტე, რომ სამომავლო გეგმებში ჩავსვამ, რომ რაჭაში დავბრუნდე. ვინაიდან მინდა, რომ ჯერ განათლება მივიღო, ბაკალავრიატი, მაგისტრატურა, რაღაც პრაქტიკები გავიარო და შემდეგ ჩემი ოჯახის წევრებს დავეხმარო, რომ ეს საქმიანობა ერთად გავაგრძელოთ. ოჯახიდან იძულება ანანარი არ ყოფილა, ეს მე გადავწყვიტე, ვინაიდან მინდა, რომ რაც კი რესურსები გაგვაჩინა მაქსიმალურად ამოვწუროთ და გამოვიყენოთ და ეს მიგრაციაც ჩემი ერთი კაცის დაბრუნებით დიდად ვერ შეიცვლება, თუმცა მინდა, რომ სხვა ახალგაზრდებს მივცე დიდი სტიმული ამის. ოჯახში შენ ხარ ერთი გოგო, თუ ყავს და-ძმა კიდე და უფროსი დამყავს, დიახ. ანუ გოგოები ისიც დაინტერესებულია თუ ეს მხოლოდ შენი ინტერესია, რომ ეს მარანი ვთქვათ განავითარო? ეს უშუალოდ მარანის განვითარება ჩემი ინტერესი არის, თუმცა ჩემი და სასტუმროს ესეთ პიაში, ასე ვთქვათ, მეხმარება და ის ამ საქმიანობით არის უფრო დაკავებული და მეღვინეობაში მხოლოდ მე ვარ და ეს ბაბუის და მამის საქმეს ვაგრძელებ. ანუ ჩავთვალოთ ეს საოჯახო ბიზნესი, რომლის გაგრძელებაც შენ ესე ვთქვათ გადაწყვიტე და მიიღე ესე ვთქვათ ცალსახა გამოწვევა, იმიტომ რომ ხა მაინც ვიცით ხო რომ გოგო მეღვინეობაში მიუხედავად იმისა, რომ უკვე ტრენდი არის, ძალიან ბევრი კარგი გოგო ყავს მეღვინეობაში, მაინც ერთის მხრივ გამოწვევა არის, მეორეს მხრივ ცოტა კაცებსაც აფრთხობს და კონკურენციაც ცოტა ისეთი არის, ხო? რაღაცა მე ხშირად მომისმენია ჩემი ფერმერი გოგონებისგან, რომ უთქვათ, რომ როდესაც თანაბარ პირობებში თქოთ იგივე ღვინის დეგუსტაცია, ჩვენ რაღაცნაირად გვიყურებენ და გვეუბნებენ, რომ ქალის დამზადებული შესაძლოა ისეთი კარგი ვერ იყოს. არის თუ არა ზუსტად იგივე ტენდენცია რაჭაში, იმიტომ რომ ხა ჩვენ მოგვეხსენება რაჭაში ძალიან უფრთხილდებიან ღვინის დაყენებას, ისევე როგორც სხვა რეგიონებში, თუმცა რაჭა გამოირჩევა მათი სიდინჯით, მაგრამ ძალიან ღირებულია მათთვის კონკრეტულად ღვინის წარმოება. არის თუ არა სტერეოტიპი და ეს გიშლის თუ არა ხელს? კარგი მესმის, რომ მშობლები გასაგებია, მაგრამ იქ არის მეზობლები, იქ არის სოციუმი, რომელიც ან იღებს ამას, ან არ იღებს. სხვადასხვაის მეგონა, რომ ეს სოციუმი ზუსტად არ შეხვდებოდა კარგად და მაინც ეჭვი შეეპარებოდა, თქვა, იგივე ჩემს შესაძლებლობებში, თუმცა სასიამოვნოდ გაკვირვებული დარჩი იმ მხრივ, რომ ყველა მხარი დამიჭირა და ძალიან გაუხარდათ, რომ გოგო მეღვინეობაში რომ მედის, ეს ახალია რაღაც და ძალიან მოეწონათ პირიქით. ბევრია შენაირი გოგო რაჭაში? არა, მე ვიცნობ რამოდენიმე, ვისაც საოჯახო სასტუმრო აქვს, მაგრამ მეღვინეობის კუთხით რამდენიმე არის, თუმცა ესე მასობრივად არ ვართ.
სამწუხაროდ. კარგი, ეხლა ესეთი შეკითხვა მაქვს. როგორ ხდება ტურისტების მოსიდვა? რა სოციალურ ქსელებს იყენებთ ამისთვის, იმიტომ რომ დღეს ვფიქრობ, რომ მაინც კომუნიკაცია ძალიან გვიჭირს. იგივე საქართველოშიც არ შემოდის ინფორმაცია ჩვენ რეგიონში რა ხდება. მე ხშირად მსმენია უცხოელებისგან, რომ იყვნენ რაღაც სოფელში ჩასული, რომელიც გამკვირვებია, რომ აი ამან როგორ შეიძლება გაიგოს ამ სოფლის შესახებ. რა ესე ვთქვათ, ტექნიკას იყენებთ იმისთვის, რომ იგივე რაჭა წარმოჩინდეს, იგივე თქვენი სოფელი წარმოჩინდეს და იგივე ტურისტებისთვის მიმზიდველი ობიექტი გახდეს. ჩვენ ჩართულები ვართ ტურისტულ ტურებში, რაც იგეგმება რაჭაში და სოციალურ ქსელებში გვაქვს განთავსებული ძირითადად ჩვენი ინფორმაცია. თუმცა, როდესაც ახალი დაწყებული ქონდა საოჯახო სასტუმროს ეს მუშაობა და ბიზნესი, გვჭირდებოდა რა თქმა უნდა ბევრი კონტაქტი, რომ ბევრ ადამიანს გაიგო ჩვენ შესახებ. რაშიდაც დაგვეხმარა რეგიონული საინფორმაციო საკონსულტაციო ცენტრი რაჭის და ამან ძალიან ბევრ ადამიანს ხო, ჩვენთვის ძალიან საამაყო გოგოა. ბატონო, მადლობა მინდა გადავხადო მას კიდევ ერთხელ ამაში და შემდეგ უკვე მათი დახმარებით ძალიან ბევრმა ადამიანმა გაიგო და დაგვეხმარნენ, რომ თუნდაც სხვადასხვა პროექტებში მიგვეღო მონაწილეობა, რაღაც ტურები დაეგეგმათ და ასე შემდეგ. აი, რას ფიქრობ, რა არის ახალგაზრდების გამოწვევა? თქვენ საგრანტო ნაწილშიც გაქვთ ხო მონაწილეობა მიღებული? გააქვთ დაფინანსება? დიახ, ორჯერ მოვიპოვეთ დაფინანსება. ძალიან კარგი. აი, რას ფიქრობ, რა არის გამოწვევა? რეალურად რა უშლის განვითარებას ხელს? ეს თან დაფინანსება დონორი ორგანიზაციების რომ არ ყოფილიყო, შეძლებდით თუ არა შენი ბიზნესის განვითარებას და ძალიან მნიშვნელოვანია ისიც ვიცოდეთ, რომელი დონორი ორგანიზაციები იყვნენ, რომლებიც დაგეხმარნენ? დაფინანსება მოვიპოვეთ FAO-ს დახმარებით და აწარმოო საქართველოს დახმარებით კიდე. აი, რომ არ ყოფილიყვნენ ხელშემწყობები და რომ არ მიგეღო მონაწილეობა, შეძლებდით თუ არა რომ გაგევითარებინ? ანუ სულ ხშირად ისმის შეკითხვა და სხვათა შორის ვთქვათ კრიტიკაც ყვება ხოლმე, რომ აი აწარმოე საქართველოს მიკრო და მცირე მეწარმეობა რიგ შემთხვევაში არ იყოს სწორი გათვლა. მეორე მხარე, ასე ვთქვათ, ჩვენ ვამბობთ, რომ ეს დახმარება რო არ ყოფილიყო, ალბათ წარმოუდგენელი იქნებოდა ახალი სახეების წარმოჩენა და სწორედ იმ ტურისტული ობიექტების შექმნა, რომელიც დღეს რეალურად არის და ამდენი ახალი სახე წარმოაჩინა. აი, მაინტერესებს შენ, როგორც 19 წლის ახალგაზრდა, რომელმაც მონაწილეობა მიიღე, დაფინანსება მოიპოვე, რომ არ ყოფილიყო ეს დაფინანსება, შეძლებდით თუ არა აღედგინათ ეს მარანი და იგივე ტურისტებისთვის გამხდარიყო თქვენი სასტუმრო მიმზიდველი. ჩვენ შემთხვევაში აწარმოო საქართველოს პროექტმა და დაფინანსება გაამართლა 100%-ით, იმიტომ რომ შეიძლებოდა კი მიგვეღწია რაღაც წარმატებისთვის, თუმცა ესე მოკლე ვადებში ვერ მივაღწევდით. იმიტომ რომ როდესაც განსახლის ძველი ბაბუების და ბებიების დანატოვარი სახლი აღვადგინეთ, მთლიანად ინვენტარი დაგვჭირდა რომ ახალი გვეყიდა და ეს დაფინანსება მამაში ხელი შეგვიწყო. გარდა ამისა, მარანში, ან გვინდოდა რომ ტრადიციული გზით დაგვეყენებინა ღვინო, თუმცა ახალი ტექნოლოგიები იყო, რა თქმა უნდა, საჭირო და დანადგარები მთლიანად მათი დაფინანსებით შევიძინეთ და წელს უკვე ჩამოვასხით პირველად ეს ბოთლში ღვინო და ამაში, რა თქმა უნდა, მათი ძალიან დიდი წვლილი არის. ანუ რო არ ყოფილიყო ეს პროგრამა, შეიძლება და ეს 5 წლის მერე გაგეკეთებინა და რადგან იყო უკვე ტურისტები. და შენთვის აი როგორც ახალგაზრდისთვის რა გამოწვევაა ზოგადად აგროტურიზმი და სოფლის მეურნეობის განვითარება? ჩემთვის პირველ რიგში ის გამოწვევა, რაც ვახსენეთ უკვე, რომ გოგო ვარ და ეს სფერო გოგოებისთვის არ არის, ასე ვთქვათ, ცნობილი. მეორე ის რომ სოფლის პირობებში ხდება ეს ყველაფერი და წარმოვადგენ იმ კუთხეს, რომელშიც მიგრაცია გამძაფრებულად მიმდინარეობს დღეს და ძალიან ბევრი სოფელი დაცლის პირასაა და მინდა ჩემი თავი ვცადო ეს ბიზნესში როგორ იქნები გარდა ამისა. და მინდა კიდე ის დავამატო, რომ ოჯახის წევრებიც გამოწვევის წინაშე დგანან, მაგალითად დედა ჩემი, რომელიც სასტუმროს მართვაში არის ჩართული, ანუ ჩემთვის მაგალითად სამაგალითო აღმოჩნდა იმ მხრივ, რომ სოფლის პირობებში ქალს როგორ შეუძლია ბიზნესი წამოიწყოს და კარგად მართოს. ესე იგი, ძალიან ბევრი აქტიური ქალი გვყავს. ძალიან ბევრი ახალი ბიზნესები გვაქვს. ჩვენ იმ ციკლს, რომელიც ბექა ჩვენ დავაანონსეთ, რომ თელის დაფხული ფაქტიურად ვერსად ვერ წავალთ, იმიტომ რომ ყველა ობიექტზე თუ ჩავალთ, ეს იქნება ჩვენთვის სიახლე, თუ ვერ ჩავალთ
ისინი რომ ჩამოვიყვანოთ ყოველ და ვასაუბროთ და ვფიქრობ რომ ეს ძალიან კარგი, როდესაც ამდენი ტურისტულად მიმზიდველი ობიექტი ხდება ძალიან ლამაზ მხარეებში, სხვადასხვა რეგიონში და ვფიქრობ რომ ეს მხოლოდ ტურიზმისთვის არ არის მნიშვნელოვანი, ეს არის ჩვენი ადგილობრივი ადამიანებისთვის მნიშვნელოვანი, ისეთი მეწარმეობის სულისკვეთების განვითარებისთვის, რომელიც ჩვენ ქვეყანას ძალიან ჭირდება. და მნიშვნელოვანია, როდესაც ეს ხდება სწორედ რაჭაში, ხდება ასეთ ულამაზეს კუთხეში, სადაც ჯერ კიდევ არის პოტენციალი, რომ კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა მსგავსი გეგმები დასახოს და რა თქმა უნდა განავითაროს ბიზნესი. მადლობა ნინო, ძალიან საინტერესო ისტორიისათვის. საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე დღეს მარია მარგოლიძეების მარნის ფლობელს მასპინძლობდა ჩვენს ეთერში. ვიდრე დაგემშვიდობებთ, ერთი მოკლე ანონსი მინდა გაგაცნოთ. მოისმენთ უკვე გაგაცანით ბიზნესი ახლებისას, რომ ანაკლის განვითარების კონსორციუმმა საქართველოს მთავრობას ფინანსური დახურვის დოკუმენტის წარსადგენად ვადების გახანგრძლივებას თხოვა. ამასთან დაკავშირებით მამუკა ბახტაძის კომენტარი მოვისმინეთ შეერთებული შტატებიდან, რომ მთავრობა ამ თხოვნას დააკმაყოფილებს. დღეს 11 საათზე და 30 წუთზე ვიცე-პრემიერის მაია ცქიტიშვილის კომენტარსაც მოვისმენთ ამ თემასთან დაკავშირებით და ის სახელმწიფოს პოზიციას წარმოადგენს ამ მიმართვაზე. წინასწარი ინფორმაციით მთავრობა თანახმა არის კონსორციუმის შეთავაზებაზე, რომ გადავიდეს ვადები. 15 ივნისამდე იყო ამ დროისათვის ფინანსური დახურვის დრო გაწერილი. BMG პირდაპირ ეთერში Facebook გვერდზე შემოგთავაზებთ მაია ცქიტიშვილის კომენტარს, რომელსაც ის მედიისათვის რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში გააკეთებს და აქვე კიდევ ერთი, რომელზეც ასევე ვისაუბრეთ, ოფიციალური მიმოხილვა ჰქონდა ასევე ბუკა პეტრიაშვილს შეერთებულ შტატებში ვიზიტისას მაიკ პომპეომ პრემიერთან შეხვედრის შემდეგ განაცხადა, რომ მან გამოთქვა იმედი, რომ საქართველო მოახერხებს და პორტის პროექტს დაასრულებს. მოკეთ ეს იქნება დღეს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა, რომელსაც საქმის კურსის ეთერებში აუცილებლად გამოვახმაურებით და ამას ბექაბაციკაძე უზრუნველყოფს დღეს განმავლობაში. დღევანდელი საქმიანი დილის ეთერი დასრულებულია. ხვალ დილის 8-ზე შევხვდებით ერთმანეთს და პირველად და ბედნიერ დღეს გისურვებთ.